მშვიდობისა, შემოდგომის ბოლოთვის ათვაც დაიწყო, მზიან 1 ნოემბერს საქმიანად ვიწყებთ, ყველას გიორგობისთვის დადგომასაც გილოცავთ. მოკლედ, სოფლიო ბანკის Doing Business 2019-ის ანგარიშის მიხედვით, საქართველოს 83 ქულით 190 ქვეყანას შორის მე-6 ადგილზე გადმოინაცვლა. საქართველოს პოზიცია არც ერთ კრიტერიუმში არ გაუარესებულა ამ არაჩვეულებრივი ამბის ფონზე. ლარმა გუშინ ახალი ანტირეკორდი მოხსნა 2018 წელს და დოლართან სწორება 2.72 ნიშნულზე შეაჩერა. ეკონომიკის მინისტრი ახალ პროექტს აანონსებს, რომლის ფარგლებშიც ქობულიას მოლოდინით OECD-ის ქვეყნებიდან მეტი ინვესტიციის მოზიდვა მოხდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით 2018 წლის მდგომარეობით საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე შემცირდება და ის 11,600 დოლარი იქნება, რაც 2017 წელთან შედარებით 151 დოლარით ნაკლებია. სოფლიოს 1250 საუკეთესო უნივერსიტეტს შორის მხოლოდ ერთი ქართული უმაღლესი მოხვდა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 435 ადგილზეა. მოქალაქეები, რომლებიც თბილისში საცხოვრებელ ფართს დღიურად აქირავებენ, წყლის მომწოდებელ კომპანია GVP-ს Georgian Water and Power-ს მარეგულირებელ კომისიაში უჩივიან, კომპანიაში მომჩივანთა არგუმენტებს უსაფუძვლოდ მიიჩნევენ. ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციები მკაცრდება, ხოლო მიწისზედა და მეტროს მშენებლობის პროექტზე კი, რომელიც სამგორისა და ლილოს ბაზრობას დააკავშირებს ტენდერი, ნოემბერში გამოცხადდება. მერიამ ნაგვის გადამამუშავებელი ქარხნის მშენებელ კომპანიას სასამართლო დავა მოუგო. საქართველოს მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით კი ლარის კურსის გაუფასურების გამო ქათმის კვერცხი 4%-ით გაძვირდა, უახლოეს დღეებში კი ფასი ქათმის ხორცზეც გავრცელდება. 2018 წლის მესამე კვარტალში თურქეთმა ტურიზმიდან 11 მილიარდ ნახევარი დოლარის შემოსავალი მიიღო. Facebook-ში აქტიური მომხმარებლების აუდიტორიამ კი 2 მილიარდ 270 მილიონ ადამიანს გადააჭარბა. ვიყურეთ Facebook-ზეც, YouTube-ზეც და ყველგან. ვიქოგებით უკვე ყველანი, ყველა საუკეთესო დღეს გისურვებთ. მსოფლიოს 1250 საუკეთესო უნივერსიტეტს შორის ერთი ქართული უმაღლესია. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 435 ადგილზეა. US News and World Report-მა მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტების განახლებული სია გამოაქვეყნა. ყოველწლიურად ორგანიზაცია მსოფლიოს 60-ზე მეტი ქვეყნის უნივერსიტეტებს ჯამში 13 ინდიკატორით აფასებს. წლევანდელ რეიტინგში საუკეთესო უნივერსიტეტების შესაფასებლად სწორედ ამ უნივერსიტეტების აკადემიური კვლევითი საქმიანობა და მათი რეპუტაცია რეგიონსა და მსოფლიოში გაიზომა. კვლევის ავტორები ასევე ითვალისწინებენ უნივერსიტეტების აკადემიური საქმიანობის, პუბლიკაციების, სამეცნიერო წიგნების გამოცემის, კონფერენციების ორგანიზების კუთხით, ციტირების ინდექსს, საერთაშორისო თანამშრომლობას, ყველაზე ციტირებად პუბლიკაციებში უნივერსიტეტების წილს და კვლევისას ასევე გამოყენებულია აკადემიური წრეების წარმომადგენელთა და მკვლევართა მოსაზრება მათთვის ნაცნობი უნივერსიტეტების აკადემიურ საქმიანობასა და საგანმანათლებლო პროგრამებზე. მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტებს შორის რაოდენობით ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერობს 1250 უნივერსიტეტიდან 227 ამერიკულია, მეორე ადგილზე ჩინეთია 130 უნივერსიტეტით და მას გაერთიანებული სამეფო 78 უნივერსიტეტით მოსდევს. იაპონია 76 უმაღლესი სასწავლებლით და გერმანია 62 უნივერსიტეტით. აგერ შვენივრად არის ეს ყველაფერი ასახული ჩვენს გრაფიკაზე შეერთებული შტატებიდან ვიდრე გერმანიამდე. მსოფლიოს 10 საუკეთესო უნივერსიტეტის ჩამონათვალი ჩემო ბატონო კი აი ასე გამოიყურება. ჰარვარდის უნივერსიტეტი შეერთებული შტატები, მას მაქსიმალური ქულა აქვს დაგროვებული, აგერ ნახავთ 100-დან 100. მას მეორე ადგილზე მოყვება მასაჩუსეტსის ტექნოლოგიების ინსტიტუტი 97.6-ით, სტენფორდი მესამე ადგილზეა 93 ქულით, კალიფორნიას ბერკლი 90 ქულით მეოთხეზე, ოქსფორდი მეხუთე ადგილზე არის, კალიფორნიის ტექნოლოგიური ინსტიტუტი მეექვსეზე, კემბრიჯის უნივერსიტეტი, ჩემო ბატონო, კოლუმბიის უნივერსიტეტი, პრინსტონის უნივერსიტეტი და ვაშინგტონის
უნივერსიტეტი, რომელმაც 100 სარეიტინგო ქულიდან 84.6 აიღო. ევროპის top 3 საუკეთესო უნივერსიტეტიდან სამივე ბრიტანულია, ოქსფორდი, კემბრიჯი და იმპერიალ კოლეჯი ლონდონი. სწორედ ეს არის ის სამეული, რომელიც ევროპაში ტოპებს კრავს. წლევანდელ რეიტინგში ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, როგორც გითხარით, 435 ადგილზეა, თსუ-ს სარეიტინგო ქულა 48.7-დია. ამ ეტაპზე თსუ ერთადერთი ქართული უნივერსიტეტია, რომელიც მსოფლიოს საუკეთესო 1250 უმაღლეს სასწავლებელს შორის სახელდება. სხვადასხვა ინდიკატორებში თსუ შეფასება ასეთია. ყველაზე ციტირებად პუბლიკაციებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წილი 19%-ია, რაოდენობა 802, კონფერენციების ორგანიზების კუთხით თსუ 1161 ადგილზეა, სამეცნიერო წიგნების გამოცემის კუთხით 915-ზე, პუბლიკაციების კუთხით 1299-ზე. გლობალური რეპუტაციით თსუ 1119 ადგილს იკავებს, ხოლო რეგიონალური რეპუტაციით 229 ადგილზეა. გასული წლის რეიტინგში თსუ 359 ადგილზე გახდათ. დიღმის ჭალებში საქალაქო პარკის პროექტის შედგენაზე გამოცხადებული ტენდერიც დასრულდა. მასში გამარჯვებულად კომპანია გოდაკო 2 დასახელდა. შეგახსენებთ, რომ სატენდერო პირობების თანახმად შეწყიდვის სავარაუდო ღირებულება 310,000 ლარი გახდა, თუმცა გამარჯვებული კომპანია მომსახურებისთვის 354,000 ლარს მიიღებს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით საპროექტო ტერიტორია 85,000 კვადრატულ მეტრზე, მდინარე მტკვარში 65,000 კვადრატულ მეტრს კუნძულსაც მოიცავს, სადაც მხოლოდ ბუნებრივი საფეხმავლო გზების მოწყობა შეიძლება. გოდაკო 2 ეს კომპანია, რომელმაც ტენდერში გაიმარჯვა, 2015 წელს რეგისტრირებული კომპანიაა. მისი 100%-იანი წილის მფლობელი გიორგი კვიწინაშვილია. მის სამუშაო გამოცდილებაში რეალიზებული პროექტების ჩამონათვალი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის სათავო ოფისია, ტურისტების და ვიზიტორების სახლი დიდველის პირველ საბაგიროსთან, შავაჭრო ცენტრები ქალაქის გული, დიდუბე პლაზა თბილისში, სპორტის სასახლე ქუთაისში, სხვათა შორის რესტორნებიც, ფაეტონი, წისქვილი, ოქროს კათხა თბილისში. საპროექტო დოკუმენტაციის მიხედვით წეღან ნახეთ კიდეც ძალიან საინტერესო ვიდეოც და ეს ყველაფერი იყო, როგორ გამოიყურება ძალიან მიმზიდველად. ცოტა ხანში ესე იქნება დიღმის ჭალები, ასე ვთქვათ, ვიზუალურად. კიდევ ერთი, ეს არის ის ვიზუალიზაცია, რომელსაც ახლა უკვე საბოლოო ჯამში მივიღებთ და იმედია, რაც შეიძლება მალე. კარგი, ამასთან დაკავშირებით უფრო დეტალურად მომავალშიც გეტყვით. განსაკუთრებულად საინტერესო დედაქალაქის მაცხოვრებლებისათვის და ჩემი აზრით ცალსახად კარგი ამბავი არის ის, რომ მერიამ თბილისის 11 პრობლემური არეალისთვის ჩარჩო გეგმების შემუშავების მიზნით გამარტივებული წესით შეწყიდვა გამოაცხადა. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად განხილვის საბოლოო თარიღი 25 ოქტომბერი იყო. შეწყიდვის სავარაუდო ღირებულება 3,100,000 ლარი, ჩარჩო გეგმების არეალებად განისაზღვრა ტერიტორიები, სადაც ამ დროისთვის საცხოვრებელი გარემოს ხარისხი არის გაუარესებული. არათანაბარია განვითარება, ასევე შემცირებულია ბუნებრივი და ეკოლოგიური ფაცეულობები, არის სატრანსპორტო პრობლემები, სრულად დეგრადირებული საბინაო ფონდი და მიწის რესურსების ქაოტური და შესაბამისად არარაციონალური გამოყენებაც ხდება. ასეთ კრიტერიუმებში მერიის გადაწყვეტილებით ჩაჯდა ლისის ტბის, თბილისის ზღვის, კოჯორის შინდისის, დიღმის ჭალების, დიდი დიღმის მესამე და მეოთხე მიკრორაიონების, გლდანის ტბის, ვარკეთილის მესამე მასივის, ელიავას ბაზრობის, აკადემ ქალაქის, დოლიძე ხილიანის ქუჩების, ორთაჭალის ბაღებისა და მათი მიმდებარე ტერიტორიები. მოკლედ, დედაქალაქის მთავრობაში მიაჩნიათ, რომ ჩამოთვლილ რაიონებში პრობლემების გადაჭრა გადაუდებელი საჭიროებაა და აუცილებელი განვითარების ჩარჩო პირობების დაზუსტება უკვე დროულად უნდა მოხდეს. და მშენებლობასთან დაკავშირებული პრობლემური თემის გარდა, სხვათა შორის კიდევ ერთ თემაზე, რასაც თბილისის მერიამ გარემოს დაბინძურების თემაზე გუშინ კიდევ ერთ ინიციატივა წამოაყენა, გახდათ, რომ დედაქალაქის მთავრობა საქართველოს პარლამენტის მხარდაჭერით ამზადებს კანონპროექტს, უბრალოდ მოამზადა უკვე, რომელიც ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციების გამკაცრებას ითვალისწინებს. კახაკალაძის თქმით, ჰაერის მტვრით დაბინძურება სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, რომლის გამოსასწორებლად შესაბამისი საკანონმდებლო პაკეტი მხარდაჭერას პარლამენტს უახლოეს მომავალში გადაეგზავნება.
ჰაერის მტრის დაბინძურება, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. სხვა იმ პრობლემებთან ერთად, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს, ამის ერთ-ერთ გამომწვევ მიზეზს წარმოადგენს თბილისში მიმდინარე მასშტაბური მშენებლობები, სამშენებლო მოედნების, ამტვერებადი მასალების, ავტოსატრანსპორტო საშუალებებით გადაზიდვის, განთავსების, დამუშავებისა და რეალიზაციისთვის სპეციფიკური რეგულაციების არ არსებობა. ეს არის დღეს სერიოზული პრობლემა. ჩვენ ამაზე ერთხელ უკვე ვისაუბრეთ, ჯგუფს დავალებაც ჰქონდათ მიცემული, შესაბამისი სრულებები განეხორციელებინათ კანონმდებლობაში. ეს პაკეტი უკვე მომზადებულია. ჩვენ უახლოეს მომავალში გადავცემთ ამას პარლამენტს. როგორც კალაძე ამბობს, საკანონმდებლო ცვლილებების მიზანი ამტვერებადი მასალიდან წარმოქმნილი მყარი ნაწილაკების ჰაერში მოხვედრის თავი დანაწილებაა. რაც შეეხება კანონპროექტს, მერის განმარტებით, პაკეტი ითვალისწინებს სანქციების ამოქმედებას შემდეგი მიმართულებით: მშენებლობის პროცესში ამტვერებისგან დამცავი ბადეების განთავსებლობისთვის, მშენებლობის პროცესში ამტვერებადი მასალის სველი მეთოდის გარეშე დამუშავებისთვის, ამტვერებადი მასალის გადაუხურავი ავტოსატრანსპორტო საშუალებით გადაზიდვისთვის, ასევე განთავსების ამტვერებადი მასალიდან წარმოქმნილი მყარი ნაწილაკების გარემოში მოხვედრისთვის. არ დარჩა ყურადღების გარეშე გადაუხურავ სივრცეში განთავსება და რეალიზაციისთვის სანქციები. მოკლედ, კახაკალაძის მოადგილესთან, მაია ბითაძესთან ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო ცლად ვისაუბრებთ ამ თემაზე. საქმიანი დულის სტუდიაში დღესაც ძალიან საინტერესო სპიკერები და თემები გელოდებათ. პირველ ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ბერიძე, ოთარ ნაჭყებია, მაია ბითაძე, მარიკა არევაძე, იკა ქარდავა და მისი სტუმარი ქეთი ფაჩულია. მანენა მანჯგალაძე საქმიანების მორი გმირს გვაცნობს. დილა საქმიანია ტევ პირველზე. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზით მგზავრთა გადაყვანის თარიღი ცნობილია. აზერბაიჯანის რკინიგზიდან ტრენდაზისთვის მიწოდებულ ინფორმაციის მიხედვით ახალ მაგისტრალზე მატარებელი მოძრაობას 2019 წლის მესამე კვარტლიდან დაიწყებს. მანამდე მომავალი წლის დასაწყისში აზერბაიჯანში სტადლერის ვაგონებს ელიან. შვეიცარიულმა კომპანიამ პირველ ეტაპზე 10 ვაგონი უნდა მიაწოდოს აზერბაიჯანის რკინიგზას, შემდეგ ეტაპზე კიდევ 10. აღსანიშნავია, რომ ექსპლუატაციაში შესვლიდან ამ სარკინიგზო ხაზით 3000 კონტეინერის გადაზიდვა განხორციელდა. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის ოფიციალური გახსნიდან წელიწადი გავიდა და ამასობაში სარკინიგზო მაგისტრალზე 116 მატარებელი გაიგზავნა. ტვირთბრუნვას აზერბაიჯანული მედია 110,000 ტონად აფიქსირებს. მოკლედ, თუ გავითვალისწინებთ, რომ თურქეთის რკინიგზის საერთაშორისო გადაზიდვები სულ 1,800,000 ტონაა, იდეაში ალბათ 100,000 ტონა კარგი დასაწყისია, მაგრამ ძალიან მცირეა რკინიგზის სიმძლავრის ათვისებასთან, რომელიც 7 მილიონ ტონა ტვირთს შეადგენს. ამას სხვათა შორის Rail Turkey-იც აღნიშნავს და ოფიციალური ბაქოს ინფორმაციით, ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზით უკვე 3000-ზე მეტი კონტეინერია გადაზიდული და წლის ბოლომდე კიდევ 1000 კონტეინერის გატარებას ელიან. სავალუტო ფონდის პროგნოზით 2018 წლის მდგომარეობით საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე შემცირდება და ის 11,600 იქნება. ეს 2017 წლის მონაცემებთან შედარებით, მეგობრებო, არის $151 ნაკლები. ანუ ჩვენი მწყიდველობით უნარიანობა $151 მოიკლებს. მიუხედავად იმისა, რომ 2018 წელს საქართველოში დადებითი ეკონომიკური ზრდაა, დოლარში მისი შემცირება სავარაუდოდ ლარის ბოლოდროინდელ გაუფასურებას უკავშირდება. საქართველოს შესახებ 1994 წლამდე დაზუსტებული მონაცემები სავალუტო ფონდს, ისევე როგორც არც ერთ საერთაშორისო ორგანიზაციას, მათ შორის საფინანსო ორგანიზაციებს არ აქვს. საბჭოთა კავშირის დამხობიდან 95 წლამდე საქართველოს ფაქტიურად უმძიმესი ეკონომიკური კოლაფსი და ჰიპერინფლაცია განიცადა. ეს წლები ვარდნით ხასიათდებოდა პრაქტიკულად ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყნისთვის. იგივე უკრაინის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე 92 წელს მთლიანი შიდა პროდუქტს $6,000 აღემატებოდა. ამ ნიშნულს უკრაინის მთლიანმა შიდა პროდუქტმა მხოლოდ 2004 წელს მიაღწია. აი 92 წლის დონეზე
კი რუსეთი მხოლოდ 2000 წელს დაბრუნდა. ანუ ჯამში რო იცოდეთ რა დროს ჭირდება სხვადასხვა ქვეყნებს ეკონომიკური კოლაფსიდან იმ დროინდელი მდგომარეობის დაბრუნებამდე როგორც იყო ადრე. მოკლედ გუშინაც გითხარით და არ დამეზარება გამეორება. ფონდის ამ მონაცემებით დღის მდგომარეობით ყველაზე მდიდარი პოსტსაბჭოთა ქვეყანა ლიეტუვაა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე $34828 შეადგენს. საქართველო ლიეტუვასთან შედარებით არის ზუსტად 3-ჯერ ღარიბი. საქართველოს სიმდიდრით მხოლოდ 6 პოსტსაბჭოთა ქვეყანას ასწრებს. და ესენი არის დღის მდგომარეობით უკრაინა, სომხეთი, ყირგიზეთი, მოლდოვეთი, ტაჯიკეთი და უზბეკეთი. ყველაზე ღარიბი პოსტსაბჭოთა ქვეყანა არის ტაჯიკეთი, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე არის $3354. სხვაობა უმდიდრესი და უღარიბესი პოსტსაბჭოთა ქვეყნების მთლიან შიდა პროდუქტებს შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი 31474 და იმ ეკონომიკური ზრდით, რაც საქართველოს აქვს, აი ეგრე ყველაფერი არის აღნიშნული 2017 წლებში, ანუ საშუალოდ გამოდის 3.74 მიასედი. საქართველოს დღევანდელ ლიეტუვას სიმდიდრეს მხოლოდ 30 წლის შემდეგ დაეწევა. ამ დროისათვის თავად ლიეტუვას მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე თუ ლიეტუვაც 2017 წლებში არსებული ტემპით გაიზრდება 87,000 იქნება. ანუ 2058 წელს, როდესაც საქართველო მიაღწევს იმ სიმდიდრეს, რაც ლიეტუვას, ანუ ლიტვას, სულ რამდენიმე თვის წინ ამ ქვეყანას ესე ერქვა, ჩვენ იმაზე ორჯერ უფრო, იგი ჩვენზე მაინც ორნახევარჯერ უფრო მდიდარი იქნება, ვიდრე არის დღეს და აი ამიტომ გვეჩქარება ეს ეკონომიკური ზრდა. მესამე კვარტლის მდგომარეობით კი მიკროსაფინანსო სექტორს მსესხებლების 20,5 მილიონი ქონება აქვს მისაკუთრებული. ივლისი-სექტემბრის პერიოდში 5 მილიონამდე მოკლებული ნაწილი გაასხვის ეს უკვე. 1 ოქტომბრის მდგომარეობით მოკლედ 70 მიკროსაფინანსოს ჯამური პორტფელი $1,209 მილიონს აჭარბებდა. ფიზიკური პირებისგან საპროცენტო შემოსავალი $271 მილიონ შეადგენს და მესამე კვარტალში 64%-იანი ზრდაც არის. აქ ჩამონათვალი შემდეგნაირად ნაწილდება. პირველ ადგილზე გახლავთ რიკო კრედიტი, მეორეზე ლიდერ კრედიტი, მესამეზე ქართული კრედიტი, კრედიტ პლუს ჯორჯია და კონტინენტალ სიტი კრედიტი. სესხი უზრუნველყოფაში ჩადებული ქონების მისაკუთრებამდე უიმედოვალების პორტფელში ხდება, ცხადია, რისთვისაც ბანკი იქნება თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, მას ეროვნული ბანკი 100%-ს არეზერვებინებს, როგორც ცნობილია ბოლო ცვლილებებით, მიკროსაფინანსოს ბანკის ანალოგიურად სავალდებულო მოთხოვნა აქვს, მათ შორის სარეზერვო მიმართულებითაც. მიკროსაფინანსო ბაზარს სხვათა შორის კიდევ ერთი მონაწილე გაუშვეს ლიკვიდაციაში. ნიკე კრედიტში ეროვნულმა ბანკმა ლიკვიდატორის მიავლინა, მამუკა ღაღანიძის მიერ დაფუძნებული ეს კომპანია იმერეთში ოპერირებდა. ბანკი აპირებს მისი პორტფელის შეძენას თუ მისო, ეს ამ ეტაპზე ცნობილი არ არის. ბოლო დროს სხვათა შორის რამდენიმე მიკროსაფინანსოს აქტივიც გაიყიდა. გონაკოს პორტფელი TBC-მ და BIG-ს კრედო იყიდა. ბაზარზე ამ დროისთვის ჯამში რო იცოდეთ 67 მიკროსაფინანსო ორგანიზაციაა დარჩენილი. ერთი რეიტინგიც GBC-სგან მიკროსაფინანსო ბაზარი ჯამში მთლიანად 14-მა მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ დატოვა და 31 ოქტომბრის მდგომარეობით სულ არის 67 ორგანიზაცია ბაზარზე და საკრედიტო დაბანდებებით ლიდერი კრისტალია 270 მილიონით და მისი აქტივების მაჩვენებელია 301 მილიონი. რიკოს შემთხვევაში საკრედიტო დაბანდება 210 მილიონია და აქტივები 396, ევროკრედიტის საკრედიტო დაბანდების მოცულობა 71 მილიონია, 84 მილიონის აქტივების პირობებში და ამ რეიტინგში ხდება სვის კაპიტალიც საკრედიტო დაბანდებით 64 მილიონი და აქტივებით 73 მილიონი, ქართული კრედიტი 43 მილიონ 460,000 ლარის საკრედიტო დაბანდებით და აქტივები თითქმის 50 მილიონით ასევე ხდება ათეულში. კარგი, შევბერეთ სხვა ამბებით. სექტემბერში ოფიციალური საერთაშორისო რეზერვების მოცულობა $241 მილიონ $200,000 გაიზარდა.
კომპანია, რომელსაც შეიძლება 30 მილიონიანი ტენდერი შეუწყვიტონ, 100 მილიონიან ტენდერში გამარჯვებულად გამოაცხადეს. როგორ გამოიყურება აჭარის ბიუჯეტი 2019-22 წლების პრიორიტეტების დოკუმენტების მიხედვით მთავრობის საქმიანობის პრიორიტეტული მიმართულებები სულ რამდენიმე წუთში მოგიყვებით ამასთან დაკავშირებითაც. საფოსტო კომპანიებზეც გეტყვით, ჩარჩან 72 მილიონ 700.000 ლარის შემოსავალი მიიღეს. საქსტატმა დათვალა, რომ წელს საქართველოში საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული 64 ეკონომიკური სუბიექტი ფუნქციონირებდა, მათი შემოსავლების 79% საერთაშორისო საფოსტო საკურიერო მომსახურებიდან მიღებული შემოსავლებია, ხოლო 21% ადგილობრივი მომსახურებიდან მიღებული შემოსავლები, საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების შემოსავლების 44% ამანათების მიწოდებიდან მიღებული შემოსავლების კატეგორიას წარმოადგენს, რომლის 84% მოდის საერთაშორისო გზავნილებზე, ხოლო 15.7% ადგილობრივ გზავნილებზე. საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების შემოსავლების 26% წერილობით კორესპონდენციებზე. დანარჩენი საერთაშორისო გზავნილებია, ხოლო 52% ადგილობრივი გზავნილები. გამიგზელდა პროლოგი და ეხლა უკვე დროა, რომ ანალაპიაშვილმა ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, დაარეგულიროს თავისი ახალი ამბებით, ანა დილამშვიდობის. წარმატებულ დღეს გისურვებ, აი ესეთი. ასევე მიესალმებით ჩვენს და რა თქმა უნდა მიესალმები მათაც წარმატებულ დღეს უსურვებ. ჭარბი არასდროს არაფერია, მithumetes ინფორმაცია მნიშვნელოვანი და საინტერესოა. თუმცა არც პირველი ბიზნეს სიახლეების ბლოგში მოგაკლებთ ამბებს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს ესეც დააინტერესებს. რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. სექტემბერში ოფიციალური საერთაშორისო რეზერვების მოცულობა 251 მილიონ 200.000 ამერიკული დოლარით გაიზარდა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით კი საერთაშორისო რეზერვებზე ზრდის მიმართულებით იმოქმედა ერთი მხრივ სავალუტო აუქციონმა, მეორე მხრივ კი სარეზერვო მოთხოვნებთან დაკავშირებულმა ცვლილებამ, რომლის შედეგადაც დაახლოებით 265 მილიონი დოლარით შეივსო რეზერვები. საერთაშორისო რეზერვებზე კლების მიმართულებით მოქმედებდა ასევე ხაზინასთან განხორციელებული ოპერაციებიც. ფოთის პორტში ნაყარი ტვირთის ოპერირების ახალი თანამედროვე ტექნოლოგია დაინერგა. პორტის მენეჯმენტის ინფორმაციით, სპეციალური მობილური ამწე მოწყობილობების ეგრეთ წოდებული მბრუნავი სპრედის გამოყენებით ორჯერ მცირდება გარემოზე ნაყარი ტვირთის დამუშავებით გამოწვეული მავნეზე მოქმედება და მნიშვნელოვნად იზრდება ეფექტიანობა, მცირდება ასევე ადამიანის ჯანმრთელობის და უსაფრთხოების რისკებიც. ამავდროულად გაზრდილი არის ტვირთბრუნვა და პორტის მწარმოებლო უნარიანობა, აცხადებენ ფოთის პორტში. გზის მწარმოებელი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მოქმედ კიდევ ორ კორპორაციულ საწარმოში მთის გემო და თანადგომა სურსათის უვნებლობის საერთაშორისო სისტემა დაინერგა. საწარმოებმა USAID-ის საქართველოს სასოფლო-სამეურნეო წარმოების ეფექტიანობის აღდგენის პროექტის თანადაფინანსებით საფრთხის ანალიზის და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემის შეფასების სერტიფიკატი მიიღეს. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებს შესაძლებლობა მიეცათ აწარმოონ უვნებელი და მოკვლევადი პროდუქცია, რაც მათ კონკურენტ უნარიანს ხდის. მოქალაქეები, რომლებიც თბილისში საცხოვრებელ ფართს დღიურად აქირავებენ, წყლის მომწოდებელ კომპანიას GVP-ის მარეგულირებელ კომისიაში უჩივიან. მიზეზი წყლის გადასახადის საყოფაცხოვრებოს ნაცვლად კომერციული ტარიფით დარიცხვა და დაკისრებული ჯარიმებია. მოქალაქეების ინტერესს სემექში ენერგოომბუდსმენი იცავს. საულმე ბარდიაშვილი ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ მარეგულირებელი მოქალაქეებისათვის მისაღებ გადაწყვეტილებას არ გამოიტანს, კომპანიის წინააღმდეგ დავა აუცილებლად სასამართლოში გაგრძელდება. ამ საკითხთან დაკავშირებით მარეგულირებელ კომისიაში უკვე ორი ზეპირი მოსმენა შედგა. სემექში განმარტავენ, რომ მარეგულირებლის გადაწყვეტილება ცნობილი დღეს უნდა გახდეს. ბარდიაშვილი მიიჩნევს, რომ კომპანიის გადაწყვეტილება სამართლებრივ ჩარჩოებს ცდება და ის ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ მარეგულირებელი მოქალაქეებისათვის მისაღებ გადაწყვეტილებას არ გამოიტანს, კომპანიის წინააღმდეგ დავა აუცილებლად სასამართლოში გაგრძელდება.
ჯორჯიან პაუერში ენერგოომბუდსმენის შენიშვნებს თავის მხრივ არ ეთანხმებიან. კომპანიის კომერციული დირექტორი აღნიშნავს, რომ ყველა იმ ფიზიკურმა თუ იურიდიულმა პირმა, რომელიც კომერციულ საქმიანობას ახორციელებს, შესაბამისი გადასახადი უნდა გადაიხადოს. ირაკლი ბაბუხადიას განცხადებით, ენერგოომბუდსმენის შენიშვნები სამართლებრივად სწორი არ არის, რადგან ოდესაც საცხოვრებელი ხირავდება ტურისტებზე დღეურად ზუსტად იგივე ტიპის მოხმარება, როგორც ეს სასტუმროში ხდება. მისივე განცხადებით, ეს არ არის რაიმე ახალი რეგულაცია და კომპანიის მხრიდან ამ ტიპის შემოწმებები მანამდეც ხორციელდებოდა. კომპანია, რომელსაც შეიძლება სამტრედია გრიგოლეთის გზის სამუშაოების 30 მილიონიანი ტენდერი შეუწყვიტონ, ახლახანს ხულო ზარზმის გზის 100 მილიონიან ტენდერში გამარჯვებულად გამოცხადდა. ხულო გოდერძის ზარზმის ახალ საავტომობილო მაგისტრალს საქართველოს გზების დეპარტამენტის ინფორმაციით საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული იტალიური კომპანია ტოდინია აშენებს, რომელმაც მშენებლობის დასაწყებად მოსამზადებელი სამუშაოები ამ წლის 1 ოქტომბრიდან დაიწყო. ირკვევა, რომ ტოდინი, რომელიც სახელმწიფოსგან 2016 წელს მიღებულ დაკვეთებს არაჯერ უნდა დასრულებდა, 2018 წელს კიდევ ერთი 100 მილიონიანი ტენდერის გამარჯვებულად დასახელდა სახელმწიფო გზების დეპარტამენტის მხრიდან ხულო ზარზმის გზის მონაკვეთის მშენებლობაზე. ბათუმელებმა დოკუმენტის შესწავლით ასევე დაადგინეს, რომ 2016 წლიდან იტალიაში დაფუძნებული კომპანია წილების 100%-ით ყაზახური კომპანიის მფლობელობაშია. ტოდინი ხულო ზარზმის გზის მშენებლობის ტენდერის მოგებამდე სხვა ხელშეკრულებებით ნაკისრი ვალდებულებების არაჯეროვნად შესრულებისათვის ერთ შემთხვევაში საგზაო დეპარტამენტის მიერ მკაცრად იყო გაფრთხილებული და მეორე შემთხვევაში კომპანიამ სამუშაოები 1 წლის დაგვიანებით დაიწყო, რის გამოც შესაძლოა დეპარტამენტმა ხელშეკრულება მასთან საერთოდ შეწყვიტოს. ამავე დროს ბათუმის საკრებულომ საბუღალტრო წარმოების განყოფილება გააუქმა. მის ფუნქციას უკვე მერიის შესაბამისი სამსახური შეასრულებს. საბუღალტრო განყოფილებაში 2 ადამიანი იყო დასაქმებული, როგორც საკრებულოს 31 ოქტომბრის ხდომაზე გუშინ ითქვა, ეს გადაწყვეტილება მათ მთავრობის აპარატთან მიღებული რეკომენდაციის საფუძველზე მიიღეს. საკრებულოს იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარის განცხადებით, განსაკუთრებული აუცილებლობის შემთხვევაში საკრებულო ერთ შტატგარეშე მოსამსახურეს შრომითი ხელშეკრულებით აიყვანს. სხვა შემთხვევაში კი საბუღალტრო საგადასახადო დოკუმენტაციების, ასევე გადასახდელი ოპერაციებისათვის შესაბამისი დოკუმენტაციის წარმოებას მერიის საბუღალტრო საქმის წარმოების სამსახური შეასრულებს. საკრებულოს ამ გადაწყვეტილებას ოპოზიციამ გუშინ მხარი არ დაუჭირა. ისინი ამბობენ, რომ საკრებულო და მერია არსობრივად სხვადასხვა ორგანოებია და ამ ფუნქციის მერიაზე გადაცემით საკრებულოს უფლებამოსილება სუსტდება. გუშინ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხდომაზევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის 2018 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის 3 კვარტლის მიმოხილვა შედგა და აჭარის მთავრობის 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი და თავად რესპუბლიკის 2019-22 წლების პრიორიტეტების დოკუმენტების განხილვა მოხდა. 2018 წლის 3 კვარტლის დაზუსტებული გეგმა არის 189,068,100 ლარი. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის 2019 წლის ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი კი 279 მილიონ ლარს ოდნავ აჭარბებს, რაც 2018-ის მაჩვენებელზე ჯამში 11 მილიონ 600,000 ლარით, ანუ 4,3%-ით მეტია. ბიუჯეტის 2019-22 წლების პრიორიტეტების დოკუმენტის მიხედვით განსაზღვრულია მთავრობის საქმიანობის მთავარი პრიორიტეტული მიმართულებებიც. ეს არის მცირე მთავრობის კონცეფცია და ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა, გამართული ინფრასტრუქტურის შექმნა, მაღალმთიანი აჭარის განვითარება, სოციალური პროექტების მხარდაჭერა და ასე შემდეგ. ბათუმის თემად ყულად არ შემირჩევია. გასულ კვირას საქმიანი დილა რამდენიმე რეგიონში ჩავიდა და ერთ-ერთი ასეთი სწორედ აჭარა იყო. შემოდგომას ბათუმი ანუკა ჭოხაძისა და რატიკა ციტატის ობიექტში კიდევ ერთხელ მოხვდა, თუმცა სანამ ამ სიუჟეტზე გადავალთ, იქამდე ანუკა თავად შემოგვიერთება დღევანდელი დილის ეთერში. ანუკა, დილა მშვიდობის, როგორი ამბებია ბათუმში და როგორ შეხვდნენ ტურისტები, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ვიცი, საკმაოდ წვიმიანი დღეები იყო. დილა მშვიდობის, ანა. შეიძლება ითქვას, ერთგვარ ტრადიციად იქცა საქმიანი დილისთვის ყოველ სეზონზე შავი ზღვის სანაპიროზე ვიზიტი. სიუჟეტების ციკლი ზამთრიდან იწყება. სეზონის მიუხედავად ბათუმში მაშინაც მრავალ ტურისტს შევხვდით. ზამთრის შემდეგ ზაფხულის ცხელი სეზონის დასაწყისშიც ვიყავით შავი ზღვის პირეთში. ამ დროს ნამდვილად არავის გაჰკვირვებია ტურისტებით გადატვირთული ბათუმის ბულვარი. ზამთრისა და ზაფხულის შემდეგ კი ჩვენი შემდეგი გაჩერება შემოდგომაა. მე და ჩემი ოპერატორი ისევ გავეთით ბათუმის ქუჩებში და ისევ წავაწყდით ტურისტებს სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებიც წვიმიანი ამინდის მიუხედავად მაინც ათვალიერებდნენ ბათუმს. ვესტუმრეთ ისევ იმ სტრაფიკვების ობიექტს, რომელსაც
ზამთარსა და ზაფხულში ვსტუმრობდით. ყოველ ჩასვლაზე ხვდებით ტურისტებს, რომლებსაც განსხვავებული ხედვა და ინტერესი აქვთ. ამას კი ისინი განსხვავებულად სწორედ სხვადასხვა სეზონზე ხედავენ. რატომ სტუმრობენ ბათუმის ვიზიტორების შემოდგომაზე? ამის შესახებ კი მგონი უკვე დროა, რომ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. ჩვენი მოგზაურობა ბათუმში ამჯერად განსხვავებული ლოკაციიდან დაიწყო. ბათუმში შემოდგომაზე ჩამოსულებს წვიმიანი ამინდი დახვდა, თუმცა ამის მიუხედავად აქ მოსულებს ტურისტების ნაკლებობა ნამდვილად არ გვიგრძნია. ბათუმში წვიმს. ეს ამინდი შემოდგომის სეზონზე არავის, არც ადგილობრივს და არც უცხოელს უყვარს. წვიმასთან ერთად შავი ზღვა ძლევს, რომელიც ამინდს თითქოს ფეხს უწყობს. ზაფხულისგან განსხვავებით ქალაქში სულ სხვა განწყობაა. საზაფხულო ტანის სამოსი საწვიმრებმა და ქოლგებმა ჩაანაცვლა. მოკუფრული ცა და მღელვარე ზღვა კი აღმოჩნდა, რომ ქალაქში საერთო განწყობაზე სულაც არ მოქმედებს. უფრო მეტიც, ტურისტები ამის მიუხედავად ქალაქის ქუჩებს დიდი ინტერესით ათვალიერებენ. მგონია, რომ არ არსებობს ისეთი სეზონი, როცა საქართველო ლამაზი არ არის. განსაკუთრებით კი ყველაზე მიმზიდველი სწორედ სექტემბერსა და ოქტომბერშია. ჩვენთან პოლონეთში ხშირად ამბობენ, რომ მხოლოდ შეძლებულ ადამიანებს შეუძლიათ მისცენ თავისუფლება, რომ ბათუმს ამ სეზონზე ესტუმრონ. ეს არიან ის ადამიანები, რომელთაც თავისუფალი გრაფიკი აქვთ. ჩემთან ერთად კი არიან ისეთი პროფესიის ადამიანები, როგორებიც არიან მხატვრები, მსახიობები, ექიმები და ადვოკატები. შემოდგომის კლიმატი მოგწონს, არ არის გაუსაძლისი სიცხე, სასიამოვნო ამინდია. ჩვენ ისრაელიდან ვართ, ჩვენთან ცხელა, ამიტომ ხშირად ვსტუმრობთ ამ სეზონზე ბათუმს. ჩვენ ჰოლანდიიდან ჩამოვედით, ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში საქართველოს ვნახეთ და მაშინვე გადავწყვიტეთ, რომ უნდა მოგვენახულებინა. ჩამოვედით 24 კაციანი ჯგუფით. ყველაზე ძალიან ქალაქის არქიტექტურა მოგწონს. ტრადიციულად შემოდგომის სეზონზეც სწორედ იმ კვების ობიექტს ვეწვიეთ, სადაც ზაფხულის ცხელ სეზონზე ვიყავით. როგორც ამ ობიექტის წარმომადგენლები გვეუბნებიან, შემოდგომის ბათუმს ნამდვილად არ აკლია ტურისტები. თუმცა ხშირად წვიმიანი ამინდის გათვალისწინებით ისინი კაფეებსა და რესტორნებს არ სტუმრობენ. ყველაზე მეტი ტურისტი კი ამ სეზონზე პოლონეთიდან და ისრაელიდანაა ჩამოსული. შარშანდელთან შედარებით ძალიან მეტია ხალხის რაოდენობა, მიუხედავად იმისა, რომ დამთავრდა სეზონი. Plus ამას ეს ორი დღეა უბრალოდ ცუდი ამინდის გამო არ აყვავს ხალხი. ზიან ამინდში საკმაოდ ბევრი ხალხი მოძრაობს და მაყოფილები ვართ ზოგადად. ტურისტები ამბობენ, რომ შემოდგომაზე ბათუმს სულ სხვა, თავისებური ხასიათი აქვს, რაც მათ სრულ ჰარმონიას უქმნის. ამ დროს შეგიძლია უბრალოდ აიღო ქოლგა, გახვიდე ბათუმის ქუჩებში და გაუთავებლად ისეირნო. შემოდგომის ბათუმის მოყვარული ტურისტები კი გვპირდებიან, რომ წვიმა და მღელვარე ზღვა ჩვენს ხასიათზე პოზიტიურად იმოქმედებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ანუკას და რატის წვიმაში სიარული მოუწიათ, მაგრამ ბათუმში დღეს მზიან დღეს ელოდებიან და თან საკმაოდ თბილს. თუმცა რა ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით, ამას ძალიან მალე გეტყვით. გარემოს ეროვნული სააგენტო გვეუბნება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდი იქნება, ზოგან იწვიმებს, თუმცა ნისლით და მოსალოდნელი აღმოსავლეთ საქართველოს რამდენიმე რაიონში შედარებით ნალექიანი ამინდი. იქ როლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც და ზოგან ძლიერადაც. სოხუმში მაგალითად 25 გრადუსი იქნება, ბათუმში 24, ქობულეთშიც 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ქუთაისში
27 გრადუსია ნავარაუდები ისევ როგორც ზუგდიდში. ოზურგეთში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსი იქნება, ონში 24 და გორში 16. ცხინვალში 15 გრადუსს ელოდებიან, მარნეულში 14, რუსთავში კი 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეში 19 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომში 19 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 18 და ახალქალაქშიც 18. სტეფანწმინდაში 16 გრადუსს ელოდებიან, თელავში მცირე წვიმა და ნისლია ნავარაუდები და 13 გრადუსი. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში ღრუბლიანება მოიმატებს, მცირე წვიმას და ნისლს ელოდებიან და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში მხოლოდ 15 გრადუსია 1 ნოემბერს ნავარაუდები. ანას მადლობა, გავიდეთ რეკლამაზე, ვემზადებით ჩვენი საინტერესო სტუმრების და თემებით. გავაგრძელოთ თქვენთვის შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში საქმიანი დილა. 1 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ბერიძე, ოთარ ნაჭყებია, მაია ბითაძე, მარიკა არევაძე, იკა ქარდავა და მისი სტუმარი ქეთი ფაჩულია. მანენა მანჯგალაძე საქმიანების მორი გმირს გვაცნობს. დილა საქმიანია Pirveli. საქართველოს doing business-ის რეიტინგში დაწინაურდა მე-6 ადგილზე გადავინაცვლეთ, გასულ წელს ქვეყანა რეიტინგში მე-9 ადგილს იკავებდა. საუკეთესო შედეგი ქვეყანას მინორიტარი აქციონერების დაცვის კრიტერიუმში აქვს, პროგრესის კუთხით და მსოფლიოში მე-2 ადგილს იკავებს. ეს ჩვენი პრობლემა იყო წლების განმავლობაში, ასევე მე-2 ადგილს იკავებს ბიზნესის დაწყების კრიტერიუმში. საქართველოს მსოფლიოში ყველაზე ცუდი პოზიცია ჩვენ მაინც ვრჩება ვაჭრობა საზღვრების გარეშე კრიტერიუმში, რომლის მიხედვითაც ქვეყანა 62 ადგილზეა. სად გავაუმჯობესეთ რეიტინგი, რისგან შედგება 190 ქვეყანას შორის ამ პოზიციის კრიტერიუმები და რაში ხედავს მთავრობა მუშაობის შედეგს. მოდი მოკლე სიუჟეტი ვნახოთ, რომელიც თათია ჩაფიჩაძემ მოამზადა. სოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების 2019 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველოს 190 ქვეყანას შორის მე-6 პოზიციაზეა. 2018 წელთან შედარებით ქვეყნის რეიტინგი კიდევ 3 პოზიციით გაუმჯობესდა. ბოლო ანგარიშის მიხედვით საქართველოსზე წინ მხოლოდ ახალი ზელანდია, სინგაპური, დანია, ჰონკონგი და სამხრეთ კორეა იმყოფება. სოფლიო ბანკის რეიტინგში ქვეყნის სარეიტინგო ქულა 83.28. აღსანიშნავია, რომ სარეიტინგო ქულა აზერბაიჯანის შემთხვევაში 78.74, ბელარუსის 75.77, ხოლო სამხრეთის შემთხვევაში 75.27-ია. ძირითადი გაუმჯობესება საქართველოს შემთხვევაში ბიზნესის დაწყების, გადასახადების, გადახდისა და საგარეო ვაჭრობის სიმარტივის მიმართულებით ფიქსირდება. კერძოდ, ბიზნესის დაწყების კრიტერიუმში საქართველოს მსოფლიოში მე-2 ადგილზეა. ქონების რეგისტრაციის კრიტერიუმით კი ქვეყანა მე-4 ადგილს იკავებს. რაც შეეხება გადასახადების გადახდას, ამ კრიტერიუმის მიხედვით ზრდამ 1.89 ქულაში ადგინა. კონტრაქტების აღსრულების მხრივ მე-8 ადგილი, კრედიტებზე ხელმისაწვდომობის მიმართულებით კი მე-12 ადგილი გვიჭირავს. ყველაზე ცუდი პოზიცია საქართველოს კრიტერიუმებში ვაჭრობა საზღვრების გარეშე აქვს, რომლის მიხედვითაც ქვეყანა 62 ადგილზეა. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პოზიცია გასულ წელთან შედარებით არც ერთ კრიტერიუმში არ გაუარესებულა. ესეთი ამბავია, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვიწყებთ საუბარს. ჩვენ ცხადია ამ ანალიზს მხოლოდ ანალიზს გულისხმობ doing business-ისას, მხოლოდ დღეს ვაძლევ დასაბამს, რადგან პირველ რიგში სურს ამ ყველაფრის კონვერტირება თითოეული მოქალაქის კეთილდღეობაში, მაგრამ ცალსახად მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი და ეს არის ძალიან კარგი ამბავი საქართველოსთვის, რომელიც შედეგი კონკრეტული რეფორმებისა და დაფასება კონკრეტული რეფორმებისა, სადაც იყო დანახული რამდენიმე წლის წინ კონკრეტული პრობლემები და მე მიხარია, რომ მნიშვნელობა არ აქვს, რომელი მთავრობის წარმომადგენლები იყვნენ და რომელ ფორმაციაში იყო ეს გიორგი კვირიკაშვილის მთავრობა, დიმიტრი ქუმსიშვილის მიმართულებით თუ დღევანდელი შედეგია და ეს არის ძალიან მაგარი ამბავი. ამ დროისთვის, აი ამ წუთისთვის საქმიანი დილის სტუდიაში გიორგობისთვის დასაწყისში ვართ 4 გიორგი. 2 შრომობს
და მათ გარეშე ვერ წარმოვიდგენია ყოველი დილა კადრს მიღმა და ჩვენთან ერთად არის კიდევ ერთი გიორგი, რომლის ნახვაც ამ სტუდიაში ყოველთვის მიხარია, გიორგი ხიშტოვანი, PMC-ის კვლევითი ცენტრის დირექტორი. გიორგი, რომელიც დილამშვიდობის. რომელიც თბილისშიც არ არის, მაგრამ მაინც ამ ეთერში იქნება. ასეა და მეხუთე გიორგი, რომელიც გიორგობისთვის ხსნის საქმიანი დილის სტუდიაში, ეს უკვე გიორგი ბერიძეა. მე მას მივესალმები, იგი გვერდება ბათუმიდან ჩართვით. გიორგი, დიდი მადლობა. გიორგი ეკონომისტი არის და მიხარია, რომ ჩვენთან ერთად განიხილავს ამ თემებს. დილამშვიდობის და ბედნიერად დღეს გისურვებთ თქვენს. მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა არის პირადად თქვენთვის 2019-ის doing business-ის ანგარიში, რას აძლევს ეს ქვეყანას, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომისტები დაახლოებით ესე 2 დეკემბრამდე არ ვიქნებით წყალობაში ჩვენი საზოგადოებისა, აი ამ ძიმესტი რაღაცა турბულენტური პოლიტიკური ვითარების გამო, სადაც მე მგონი არავის არ უხარია წარმატება არც პროსამთავრობო თუ ოპოზიციონერებს, ვერ გავიგე ჯამში დამოკიდებულება ამ ძალიან მაგარი ამბის მიმართ, რომლის მიმართ მე ცალსახად დიდი სიხარული გამოვხატე. მე ვიწყებ ხო? კი ბატონო, ცალსახად თქვენ. მადლობთ. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ ადამიანებს, ვისაც გვესმის ამ რეიტინგის მნიშვნელობა გვიხარია, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანიზაციის, მსოფლიო ბანკის ჯგუფის რეიტინგი. შესაბამისად, ამ რეიტინგში საქართველოს მე-6 ადგილი ნიშნავს ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვან წინსვლას იმ კუთხით, რომ დაინტერესებული მხარეები, ბიზნესის კეთებით საქართველოში აუცილებლად უყურებენ ამ ანგარიშს და შესაბამისად ჩვენი პოზიცია ძალიან კარგია და ისეთი ქვეყნების გვერდითაა, როგორიცაა დანია, სინგაპური, ახალი ზელანდია და ასე შემდეგ. ეს ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს და ამასთან ის ფაქტი, რომ საქართველოს თითქმის არც ერთ კომპონენტში არ შეიმცირა რეიტინგი, ეს იმას ნიშნავს, რომ პროგრესირებადია ჩვენი რეიტინგი და შეიძლება რაღაც პერიოდის განმავლობაში სიის სათავეშიც აღმოჩნდეთ. ნიშნავს თუ არა ჩვენთვის ეს, რომ არც ერთ კრიტერიუმში პოზიციის გაუარესება, გიორგი, რაც ცალსახად ჩანს კიდეც, არის ის, რომ შესაბამისი პასუხისმგებელი პირები იქნებოდა ეს ფინანსთა სამინისტრო, მთლიანად ეკონომიკური გუნდი, მოდი ესე ვიტყვი, წერტილოვნად მუშაობდნენ იმ პრობლემატურ მიმართულებაზე, რომელიც ყოველთვის უკან გვწევდა, ან არ პროგრესის საშუალებას არ გვაძლევდა ამ რეიტინგში, რომ უფრო მეტად წინ გადავსულიყავით. ძალიან კარგი შეკითხვაა. საქართველოს, ასე ვთქვათ, ამ რეიტინგის მნიშვნელობა დაიწყო და გააუმჯობესა 2004 წლიდან და ამაში უდაოა ორივე ხელისუფლების წილი. რაღაც პერიოდში ჩავარდნა ჰქონდა ჩვენ რეიტინგთან დაკავშირებით და ამ რეიტინგის სანდოობაზე ამ დროს გაჩნდა საუბარი. თუმცა შემდგომ პერიოდში დღევანდელმა მთავრობამაც გაიზიარა და ის, რომ გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამ რეიტინგის მნიშვნელობაზე საუბრობდა, მნიშვნელოვანი ამბავია და უდაოდ ეს იმ თანამშრომლების დამსახურება საქართველოს საჯარო სტრუქტურებში, ვინც მუშაობენ ეკონომიკის, ფინანს და იუსტიციის სამინისტროები, კი ბატონო. ვინც უშუალოდ აკეთებენ რაღაც ტიპის რეფორმას, რომ დაუახლოვონ იმ სტანდარტს, რასაც სოფლიო ბანკის ჯგუფი სწავლობს. მნიშვნელოვანი და მთავარი კრიტერიუმში გაუმჯობესება და სტანდარტთან შესაბამისობაა თუ შემდეგ უკვე მისი მოქნილობა და რეალურად ბიზნესისათვის ის საჭიროება, რომელიც ერთის მხრივ ამ რეიტინგით შეიძლება მოიხიბლოს და ერთის მხრივ გადაწყვიტოს, რომ უფრო მეტი გაიგოს საქართველოს შესახებ და სცადოს ბიზნესის გაკეთება, მაგრამ რა ხდება შემდეგ ამ რეიტინგის მიღმა. ეს კიდევ ერთი საინტერესო საკითხი არის. სტანდარტებთან დაახლოება ხშირ შემთხვევაში მხოლოდ იგივე რეიტინგებზე მორგება ხომ არ არის. აი, ცოტა შეიძლება გავაგრძელო, მაგრამ როცა პრემიერ-მინისტრი გამოვიდა რამდენიმე კვირის წინ და თქვა, რომ დავალება გასცა, რომ ძირითად კრიტერიუმებში და ძირითად რეიტინგებში საქართველოს პოზიციები წინ უნდა წავიდეს. ეს შესაძლებელია თუ არა გაკეთდეს მხოლოდ იმ კრიტერიუმებზე მორგებით, რომელიც ამ რეიტინგებს აქვს და რეალურად უფრო მოქნილი არ იყოს ეს ცვლილებები, რომელსაც ბიზნესი დღეს საჭიროებს. მესმის თქვენი შეკითხვის, ეს რეიტინგი არ ზომავს ქვეყანაში არსებულ სიღარიბეს, ინფლაციას ან სხვა რეგულაციების გავლენას ბიზნესზე. ეს რეიტინგი მორგებულია კონკრეტულად თუ რამდენად მარტივია ქვეყანაში ბიზნესის დაწყება. თავისთავად ეს პროცედურები, რაც ბიზნესის დაწყებასთან არის დაკავშირებული, შემდეგ გავლენას ახდენს იმ კრიტერიუმებზე, რაც მე ვახსენე. თუმცა ეს არ ნიშნავს საქართველოს რეიტინგი ამ
ამ ანგარიში რომ ამით ყველაფერი გადაწყვეტილია და ჩვენ შეიძლება რომ ძალიან კარგ ქვეყანაში ვიცხოვროთ მალე. ამისთვის სხვა ტიპის რეფორმები უნდა გაატაროს ქვეყანამ, რაც არ არის ასე ვთქვათ, მსოფლიო ბანკის ამ ანგარიშის ნაწილი. რა თქმა უნდა. ნაწილი. მადლობა გიორგის, კიდევ მის სეხნიასთან, ჩემს სეხნიასთანაც აქვე სტუდიაში უკვე ვინაცვლებ, გიორგიც რჩება ჩვენთან ერთად, გიორგი ხიშტოვანი, არც მას სჭირდება ბევრი წარდგენა, პიემსის კვლევითი ცენტრის დირექტორი, რა ტიპის რეიტინგთან გვაქვს გიორგის საქმე? ანუ რეალურად რატო არ იწევს ის იმ შესაბამის შეფასებას, რაც საჭიროა შენი აზრით, რამე დავაკელით ეკონომისტებმა ამ ამბავს თუ უბრალოდ ცუდ პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი? მე ვფიქრობ, რომ ცუდ პერიოდში მოხდა, იმიტომ რომ ეს არის მართლა დიდი წარმატება. უბრალოდ სიაში ყოფნა, სადაც უსწრებს დიდ ბრიტანეთს და ამერიკას და ნორვეგიას და ცოტათი გისწრებს სინგაპური და დანია ბიზნესის კეთებაში, ეს უკვე ძალიან დიდი წარმატება. და ამაზე მე ვფიქრობ, უნდა ბევრი ვილაპარაკოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ის რომ მთავრობისთვის ეს რეიტინგი არის პრიორიტეტი, ეს არის ძალიან კარგი ზოგადად და ყველა მთავრობისთვის არის ძალიან კარგი ზოგადად საქართველოში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისთვის. ხო, რატო? თან გამომდინარე, რომ რა არის რეალურად doing business? ეს არის ჩარჩო წესების, რეგულაციების, რომელიც მსოფლიო ბანკმა განსაზღვრა და თქვა, რომ თუ ეს წესები, ეს რეგულაციები იქნება გამართული, თუ პირობითად მე არ მომიწევს ძალიან ბევრი საგადასახადო დოკუმენტაციის შევსება, ჩემთვის მარტივი იქნება ქვეყანაში იმპორტის განხორციელება, არ დამჭირდება ბევრი ლიცენზია რაღაცა საქმიანობის დასაწყებად, ეს აუმჯობესებს ბიზნეს გარემოს. ის რომ თავის დროზე წინა და ამ მთავრობასთვისაც ეს არის მნიშვნელოვანი რეიტინგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ შემდეგ უკვე საშუალო დონეზე ქვეყანაში სხვადასხვა ბიუროკრატებმა არ მოიგონონ ახალი წესები, ახალი რეგულაციები, იქიდან გამომდინარე, რომ გამოდის პრემიერ-მინისტრი, გამოდიოდა წინა პრემიერ-მინისტრი და აღიარებდა, რომ ეს არის მისი პრიორიტეტი, მისი დღის წესრიგში დგას ასეთი ტიპის რეიტინგებში წინსვლა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ამაზე ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, იმისთვის, რომ ეს დარჩეს მთავრობის დღის წესრიგში და იყოს შეუქცევადი. და იყოს შეუქცევადი. თუ ეს ასე იქნება, ეს საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში ყველა ვარიანტში გაუმჯობესებს. სხვა ანალიტიკოსებისგან და ექსპერტებისგან გამოგარჩევს ძალიან მკვეთრი და კონკრეტული არა პროგნოზები, არამედ რეკომენდაციები და ამ ნაწილშიც მინდა დაგიკითხო. რა არის ამ შეუქცევადობისთვის გასაკეთებელი, თუმცა პრეისტორია. მე დავინახე, რომ მთავრობამ და შესაბამისმა გუნდმა წერტილოვნად იმუშავა. ეს არის მინორიტარების თემა, ბევრი სხვადასხვა თემატიკა, რაზეც ასე ვთქვათ ჩვენ პროგრესირებთ, მაგრამ რა არის გასაკეთებელი საიმისოთ, რომ მართლა გადავინაცვლოთ ხუთეულში, წავიწიოთ უფრო წინ, ან როგორც გიორგი ბერიძემ აღნიშნა, უკვე ტოპში აღმოჩნდეთ. აი ეს წერტილოვანი მუშაობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ მუშაობთ რეიტინგზე და აქედან გამომდინარე ვთქვათ, რომ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია, ჩვენთვის ანუ მთავრობისთვის უფრო მნიშვნელოვანია რეიტინგში წისვლა, მაგრამ მე ამას მეორე მხრიდან შევხედავ. მაგალითად, ერთ-ერთი საკითხი, სადაც არ გვაქვს კარგი პოზიციები, არის გაკოტრების კანონმდებლობის დახვეწა. კი ბატონო. რაც პროცესში მუშაობა მიდის და უახლოეს პერიოდში განხილვებნა დაიწყოს. და ზუსტად აი მე ვარაუდობ, რომ მთავრობისთვის ეს საკითხი დადგა დღის წესრიგში იქიდან გამომდინარე, რომ თუ გვინდა მომავალში წინსვლა რეიტინგში, რომ გავასწროთ პირობითად კორეას და კორეას გასწრებული გვაქვს, დანიას და სინგაპურს, ხო? ესე იგი რაღაცა უნდა მოწესრიგდეს გაკოტრების პროცედურების მოსაწესრიგებლად. არის ეს დღეს პრობლემა, ყველა აღიარებს, რომ არის. კარგია, რომ ეს პრობლემა დღეს წესრიგში იქიდან გამომდინარე, რომ doing business-ში გვაქვს ცუდი პოზიციები. კარგია, იმიტომ რომ რო არ იყოს ასე, დიდი ალბათობით ეს პრობლემა არ მოგვარდა. ასე მოგვარდა ბევრი პრობლემა. ასე მოგვარდა ის, რომ ბევრი საკითხები დაკავშირებული გადასახადებისთან დაკავშირებით მოწესრიგდა და რეგისტრაციასთან დაკავშირებით დაჩქარდა, იმხიდან გამომდინარე, რომ წერტილოვნად მთავრობა მუშაობდა. გააგრძელოს მთავრობამ წერტილოვნად მუშაობა, თუ ეს წერტილები იქნება სწორად შერჩეული და ამ შემთხვევაში ჩარჩოს, როგორც გითხარ გიორგი, ადგენს მსოფლიო ბანკი. არა ჩვენ ვადგენთ ჩარჩოს, როგორ დავწინააღმდეთ, არამედ გვიდგებს მსოფლიო ბანკი. აქედან გამომდინარე, ამ ჩარჩოსადმი სანდოობის ხარისხი არის მაღალი.
გავაგრძელოთ წერტილოვანი მუშაობა. ბოლო კითხვა ორთავე გიორგისთან, გიორგი ბერიძესაც დაუბრუნდებით, რომელიც ბათუმიდან გვერდება. გიორგი, ყველაზე პრობლემური საკითხი, რომელიც გამოიკვეთა, ეს არის საგარეო ვაჭრობა. ცალსახად მნიშვნელოვანია თქვენი და გიორგი ხიშტოვანის პოზიცია იმ თემაზე, რომელშიც ჩვენ 62-ე ადგილზე ვართ, ხო ანა? 62-ე პოზიციაზე ვართ. არსებობს თუ ხო, რაიმე უნიკალური რეცეპტი, გარდა იმაზე, რაზეც სამი გიორგი და ერთი ანა საუბრობენ ამ წუთში, რომ წერტილოვნად ვიმუშაოთ, ეს თემა როგორ ვაჭრობა საზღვრების გარეშე, ეს არის პრობლემა? ძალიან საინტერესო ნაწილია ანგარიშის ეს ნაწილი, იმიტომ რომ ისეთ დეტალებს მოიცავს, მაგალითად როგორიცაა საცხოვრებები ქალაქში, იმიტომ რომ საერთაშორისო ვაჭრობა მათ შორის ტრანსპორტირებასაც მოიცავს. შესაბამისად, საცხოვრებების ასე ვთქვათ, პრობლემის გადაჭრა, რაც დავუშვათ მუნიციპალიტეტების შესაბამისი დავალება შეიძლება იყოს, სასაზღვრო პროცედურების დაჩქარება საბაჟო სასაზღვრო საკონტროლო პუნქტებზე, დოკუმენტების დროში მალე ასე ვთქვათ დოკუმენტების გაფორმება, დასაწყობება, ეს არის ის კომპონენტები, რომლებიც ხელს შეუწყობს საქართველოს ასე ვთქვათ წინ წაეწიოს ამ ნაწილში. გასაგებია. გოგა, რას ფიქრობ ვაჭრობის ნაწილზე? ხო, აი გიორგის ნათქვამს გავაგრძელებდი, მეც ასე ვთქვათ, ჩავიხედე უფრო შიგნით რეიტაში და ჩაშლაში და იქაც გამოიკვეთა, რომ ესე იგი ვაჭრობის ნაწილში განსაკუთრებით იმპორტთან დაკავშირებული პროცედურების და compliance, რასაც ეძახიან, კომპონენტში გვაქვს შედარებით ცუდი შედეგი და შესაბამისად აქაც მე ვარაუდობ, რომ ახალი საბაჟო კოდექსით და იმით, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მიზნად დავისახეთ აქაც პროგრესი გამოსწორდება. ხო, ძალიან საინტერესოა, ამას შეიძლება უფრო დეტალური ანალიზი ჭირდებოდეს. ექსპორტთან დაკავშირებულ პროცედურებში გვაქვს კარგი პოზიციები, იმპორტთან დაკავშირებით რატომღაც უფრო ნაკლები, ხო? შესაბამისად აქ რაზეა საუბარი გიორგი ორი სიტყვით გეტყვი, ეს არის, რომ ის დოკუმენტაცია, ის ვადები, რაც დაკავშირებულია პროდუქციის იმპორტის განხორციელებასთან, არის უფრო დიდი, ხანგრძლივი და შესაბამისად ეს ვაგდებს უკან რეიტინგში განსხვავებით ექსპორტისგან. ექსპორტში ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებლები გვაქვს. მოკლედ რო ვთქვა, აქაც საუბარია პროცედურების გამარტივებაზე და ის რომ იმპორტის პროცედურების გამარტივება ხელს შეუწყობს ბიზნესის წარმოებას, ამაზე ვთანხმდებით, აქედან გამომდინარე ნამდვილად კარგია. ერთს ვიტყოდი კიდე გიორგი, შეიძლება ცოტა უფრო ზოგადი საკითხი, რატომ არის კარგი? ერთი, რა თქმა უნდა, visibility, ანუ ცნობადობა საქართველოს იზრდება, მაგრამ მეორე, რაც მე ვფიქრობ, არის მესიჯი არა მხოლოდ ჩვენ ძალიან ესე ვუყურებთ ხშირად, ხო? აი, ინვესტორებმა შეხედეთ ამ რეიტინგს და ჩამოდით საქართველოში განათავსეთ თქვენი კაპიტალი. ეს აუცილებელია და ამას რა თქმა უნდა, უნდა ვიმეორებდეთ ამას უფრო ხშირად. ასევე საინტერესოა საქართველოშიც ხალხმა ამ რეიტინგს შეხედოს როგორც ინდიკატორს იმის, რომ ბიზნესის კეთება მართლაც მარტივია. განსხვავებით და ის ბონუსი თუ ის უპირატესობები, რამხელა უპირატესობებიც გააჩნია საქართველოში ახალგაზრდას თუ დასრულ ბიზნესმენს იმაში, რომ ბიზნესი აკეთოს, ამის არ დაფასება არ შეიძლება. ჩვენ ვიცოდით, რამდენად რთული იყო 20 წლის წინ საქართველოში ბიზნესის კეთება, ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი სამეზობლო ქვეყანაში რამდენად რთულია ბიზნესის დაწყება და მისი კეთება და აქედან გამომდინარე ეს უნდა იყოს ასევე სიგნალი ადგილობრივი მომავალი მეწარმეებისთვის მოკიდონ ხელი მეწარმეობას, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი რთული, იქიდან გამომდინარე რომ სახელმწიფო არ გიქმნის ბევრ ბარიერს. გიორგი ბერიძე, გიორგი ხიშტოვანი, მადლობა მათ ჩართვისთვის. ჩვენ ამ თემას ისევე როგორც ვაჭრობის თემას სავარაუდოდ როგორც ყველაზე პრობლემურს ცალკე დაუბრუნდებით, ღირს შეკრებათ ამ თემაზე ჩვენთან სტუდიაში, რომ მივსჯელოთ კოლეგებთან ერთად. ყველა შემთხვევაში მადლობა, რომ დილა საქმიანად ჩვენთან ერთად დაიწყეთ. ჩვენ და ახლა რეკლამის დრო არის, სტუმრებს გავაცილებთ და ვემზადებით უკვე ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბებისთვის. მერიამ ნაგვის გადამამუშავებელი ქარხნის მშენებელ კომპანიას სასამართლო დავა მოუგო. შესაძლოა სატელეფონო სიმბარათებმა ID ბარათის ფუნქციაც შეიძინონ. ამერიკის შეერთებული შტატები კი დეზინფორმაციასთან საბრძოლველად დამატებით $40 მილიონ დახარჯავს.
ბიზნეს სიახლეებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში მიწისზედა და მეტროს მშენებლობის პროექტზე, რომელიც სამგორისა და ლილოს ბაზრობას დააკავშირებს თბილისის მერის ინფორმაციით. საპროექტო სამუშაოებზე ტენდერი ნოემბერში გამოცხადება. თავად მეტროს მშენებლობა კი 2-3 წელი მაინც მშენებლობისათვის 2-3 წელი მაინც იქნება საჭირო. მერია დაიწყებს კვლევას, რამდენად შესაძლებელია თბილისსა და რუსთავის მეტროს ხაზით ერთმანეთთან დაკავშირებაც. სამშენებლო სამუშაოები დაახლოებით 150,000 მგზავრი შეძლებს ყოველდღიურად გადაადგილებას ახალი პროექტით. გარდა ამისა, შეამცირებს ამავე მიმართულებით მოძრავი კერძო სატრანსპორტო საშუალების გადაადგილების მაჩვენებელს, შეამცირებს საცობს და ჰაერის დაბინძურების დონეს. პირველადი მონაცემებით ღირებულება ვიცით, რომ დაანონსებულია დაახლოებით 90 მილიონი ლარის ოდენობით. აქ შედის, რა თქმა უნდა, როგორც თვითონ შემადგენლობა, მეტროს შემადგენლობაზეა საუბარი და თვითონ მოწყობაზე, სადგურების, თუმცა ამას დეტალური ინფორმაციას ყველაფერს გვეთქვის დეტალური კვლევა. მერიამ ნაგვის გადამამუშავებელი ქარხნის მშენებელ კომპანიას სასამართლო დაამოუგო. საუბარია დავის მოგებაზე პირველ ინსტანციაში. რამდენიმე თვის წინ კი ცნობილი გახდა, რომ დედაქალაქის მთავრობამ ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის პროექტი, რომელსაც კადავი ახორციელებდა, დაიწუნა. თბილისის მერი აცხადებდა, რომ ქარხნის აშენებასთან დაკავშირებული ხელშეკრულება ძალაში არ შესულა, რადგან პროექტით შეთავაზებული სისტემა მოძველებული იყო. კახაკალაძე ამბობს, რომ მერიას დაევალა ხელშეკრულების პირობები შეეცვალათ, თუმცა ამაზე კომპანიასთან შეთანხმება ვერ შედგა. 2019 წლიდან უკვე მოდის ადგილზე სეპარირების ვალდებულება, ანუ რაც გულისხმობს ადგილზე ურნებთან უკვე სეპარირების ვალდებულებას, რაც ეტაპობრივობით განისაზღვრება, ანუ ეტაპობრივად გადავალთ. შესაბამისად, როდესაც ნარჩენების გადამუშავებაზე არის საუბარი, აქ არ უნდა გვახსოვდეს, რომ არ არის საუბარი მხოლოდ ერთ მსხვილ გადამამუშავებელზე, აქ შეიძლება იყოს ბევრი წვრილი მეწარმე, რომელიც ასე ვთქვათ, სეპარირებულ ნარჩენებს გადაამუშავებენ. დღეს ასეთი კომპანიები საქართველოს უკვე არსებობენ. ჩვენ ინტერესთა გამოხატვა მოვიგეთ ნარჩენების და მუნიციპალური ნარჩენების და მყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადამუშავებაზე. და მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების დროს არ მოიქმნება სპეციფიური ნარჩენი, როგორიც არის აკუმულატორები, მეორადი მანქანები და ასე შემდეგ. საწარმო ნარჩენები, მოკლედ ვთქვათ, ეს მწარმოებელმა უნდა იზრუნოს, მას შეიძლება სხვა ტექნოლოგია და არა საყოფაცხოვრებო და მუნიციპალური ნარჩენების დროს გამოყენებული ტექნოლოგია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის OECD-ის ევრაზიის რეგიონულ დირექტორს შეხვდა. ამ შეხვედრაზე კი საქართველოსა და ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციას შორის ერთობლივი თანამშრომლობის პროგრამა და მისი პრიორიტეტული მიმართულებები იყო განხილული. მათ შორის პროექტი, რომელიც საქართველოში საინვესტიციო კლიმატს შეისწავლის და გააუმჯობესებს. ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც მხარეებმა ისაუბრეს, საქართველოში 2019 წელს ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის ევრაზიის ფორუმის ჩატარება შეეხებოდა. ამ შეხვედრის შემდეგ მინისტრმა გიორგი ქობულიამ თქვა, რომ OECD-ის ევრაზიის რეგიონის დირექტორთან მისი ორგანიზაციის სახელით საქართველოს დიდი მხარდაჭერა არის გამოთქმული, განსაკუთრებით კი ეკონომიკური რეფორმების მიმართ. სატელეფონო სიმბარათი ID ბარათის ფუნქცია შეიძენს. ეს ამ პროექტის დანერგვაში სერვისების განვითარების სააგენტოს ფრანგული კომპანია დაეხმარება. სწორედ მისგან შეიძენს სახელმწიფო შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფის სისტემას 5,800,000 ლარის ღირებულების ტენდერში ფრანგული იდეამია ფრანსის გარდა კიდევ 3 ქართული და 1 თურქული კომპანია მონაწილეობდა, თუმცა ყველა მათგანმა ტექნიკური დოკუმენტაციის გამო დისკვალიფიკაცია მიიღო. საბოლოო ჯამში ამასთან დაკავშირებით გასაჩივრება მოხდა. ამ გადაწყვეტილების ამ დროისათვის გადაწყვეტილება საბოლოო არ არსებობს. საქმიანი ნავიგაცია 2,5 მილიონ ევროთ კიდევ ერთ ვერტფრენს ყიდულობს. შესყიდვის განხორციელებისას კი გამარტივებული პროცედურების გამოყენებას ითხოვენ. დასაბუთებაში, რომელიც უწყობამ შესყიდვების სააგენტოს წარუდგინა, ნათქვამია, რომ კიდევ ერთი საფრენი აპარატის შეძენა სანავიგაციო სისტემების ოპერატიულად მომსახურებისათვის სჭირდებათ. საქმიანი ნავიგაციაში ამბობენ, რომ ქვეყნის რთული რელიეფის გამო ერთი ვერტფრენით სრულყოფილად ვერ ხერხდება ძებნა-შველის საკოორდინაციო ცენტრთან კავშირის უზრუნველყოფა. ახალი ვერტფრენი კი დამატებით 2 სიხშირეზე მომუშავე რადიო სადგურებით იქნება აღჭურვილი. დოკუმენტაციაში მწარმოებული დაკონკრეტებული არ არის, თუმცა ნათქვამია, რომ ვერტფრენს იმავე მწარმოებლისგან შეიძენენ, რომლისგანაც პირველი საფრენი აპარატი იყიდეს. პირველი ვერტფრენი საქმიანი ნავიგაციამ
16 წელს ფრანგულ კომპანია Airbus ჰელიკოპტერსაგან შეიძინა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში კი 30 ოქტომბერს გამართულ ბრიფინგზე ცნობილი გახდა, რომ შტატები დამატებით $40 მილიონ გამოუყოფს რუსეთიდან, ირანიდან და ჩინეთიდან მომდინარე დეზინფორმაციასთან საბრძოლველად საზღვარგარეთის ქვეყნებს. საერთაშორისო ჩართულობის ცენტრი $20 მილიონ უშუალო დეპარტამენტისაგან მიიღებს, 20 მილიონი კი კონგრესისაგან იქნება გამოყოფილი. ცენტრი სახელმწიფო დეპარტამენტმა ტერორისტული ორგანიზაციების და უცხო ქვეყნების მხრიდან მომდინარე დეზინფორმაციასთან საბრძოლველად 2016 წელს დააფუძნა. დეველოპერული კომპანია ორთაჭალა სტუდიო ზუსტად 2 წლის წინ დაპირდა მოსახლეობას, რომ 2018 წლის ბოლოს შენობა ექსპლუატაციაში შევიდოდა და დაკმაყოფილდებოდა ყველა, ვისაც ფული ჰქონდა უძრავ ქონებაში ჩადებული. დღეს მშენებლობა დასრულებულია და სრულად ათვისებული. სამშენებლო კომპანიის და ახალი საცხოვრებელი კორპუსის შესახებ კი მარიამ ადამია მოიწია განახლებული ინფორმაცია და ვნახოთ სიუჟეტი. საქართველოში სამუშაო ძალა მთლიანი მოსახლეობის 63%-ს შეადგენს. მათგან 79% კაცია, ხოლო 50% ქალი. პროდუქტიულ ასაკობრივ ჯგუფში მოსახლეობის 71% მონაწილეობს სამუშაო ძალაში, ეს არის კაცების 85% და ქალების 58%. შესაბამისად, აღნიშნულ ასაკობრივ ჯგუფში ქალების თანაბარდობა კაცებთან 68%-ია. თბილისში, სხვა ქალაქებსა და სოფლებში კაცების დაახლოებით 80% მონაწილეობს სამუშაო ძალაში. ქალებთან მიმართებით კი ეს მაჩვენებელი 50%-ია. სტატისტიკის თანახმად სამუშაო ძალის დაყოფა დასაქმებულებად და უმუშევრებად აჩვენებს, რომ მოსახლეობის დაახლოებით 18% უმუშევარია. უმუშევრებს შორის მნიშვნელოვანი გენდერული განსხვავება არ შეიმჩნევა. შენობა, რომელიც სამშენებლო კომპანია ორთაჭალა სტუდიოს ეკუთვნის და რომლის მშენებლობაც ზუსტად 2 წლის წინ დაიწყო, დღეს უკვე დასრულებულია. ეს არის შენობა მძიმე და დაბრკოლებებით სავსე ისტორიით და არის ასევე ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ძარცვისა და რეპრესიების პირობებში მყოფი ბიზნესი გახდეს წარმატებული, სწრაფად მზარდი და პროგრესირებადი. ეს იყო ოლიმპიური ვარსკვლავის ერთ-ერთი ობიექტი, რომელიც გადაუარა რეპრესიების და წართმევის ტალღამ და შემდეგ თითქმის ყველა ობიექტი გაგვიჩერდა და ერთ-ერთი ეს ობიექტი ყველა ობიექტზე დავიწყეთ, რა თქმა უნდა, ინვესტორების მოძიება, როდესაც უფრო ხელშეწყობის რეჟიმში გადავედით, მოვძებნეთ ინვესტორი და დავიწყეთ სამართლებრივად გაწმენდა ობიექტის, დავიწყეთ მუშაობა იმ დაზარალებულებთან, რომელიც გაჩნდნენ ამ რეპრესიების დროს, სადღაც 30-40-მდე ოჯახი იყო, ზოგიერთი მათგანი თანხით იქნა გასტურებული ინვესტორის მიერ და ზოგიერთმა მათგანმა იწმუნა ინვესტორის და დაელოდა შენობის აშენებას. ზუსტად 2 წლის წინ საქმის კურსის ეთერში დეველოპერმა გიორგი ჯაღიაშვილმა პირობა დადო, რომ 2018 წელს მშენებლობა დასრულდებოდა და ყველა დაზარალებული დაკმაყოფილებული იქნებოდა. მთლიანად ობიექტი ექსპლუატაციაში ჩაბარდება 2018 წელს. ზუსტად 2 წლის თავზე კი შენობა დასრულებულია და ათვისებულია სრულად მოსახლეობის მიერ. და აღინიშნეს, რომ მშენებლობის დასრულების შედეგად დაკმაყოფილდა არა მხოლოდ დაზარალებულები, არამედ მაცხოვრებლებს შორისაა 2 წარმატებული სპორტსმენი, ზაზა კედელაშვილი და რამაზ ნოზაძე, რომლებსაც ბინები მიღწეული წარმატებისა და საქართველოს სოფლიო მასშტაბზე წარმოჩინების გამო გადაეცათ. კომპლექსი მთლიანად დასრულებულია, ამ ობიექტს საკმაოდ რთული ისტორია აქვს. ობიექტი თავიდან დაწყებული იყო 2006 წელს, 2007 წელსვე ეს ობიექტი გაჩერდა. ჩვენი კომპანია ორთაჭალა სტუდიო ამ ობიექტზე შემოვიდა 2 წლის წინ. ჩვენ მოსახლეობას პირობა მივეცით, რომ 2 წლის თავზე, ანუ 2018 ბოლოში ამ ობიექტს დავასრულებდით, ჩვენი პირობა შევასრულეთ. დეველოპერულ კომპანიას ბაზარზე საცხოვრებელი ფართები სრულიად ახალ და ხელმისაწვდომ ფასად გამოაქვს. წინ კიდევ უფრო დიდი გეგმები აქვს. ვატების ხარისხისა და კომფორტულობის გათვალისწინებით უახლოეს მომავალში ორთაჭალა სტუდიო არაერთ შენობას დაასრულებს და შეიყვანს ექსპლუატაციაში.
8 წელიწადი. ეს არის ძალიან დიდი დრო იმისთვის, რომ მიჯდე ეტლში. ელოდო მომენტს, როცა ისევ შეძლებ გავლას, ზუსტად ისე, როგორც მთელი 18 წლის განმავლობაში. გადაადგილდებოდი, ხო, და ისევ არაფერი აკეთო გარდა რუტინული, ყოველდღიური ვარჯიშისა. ვარჯიშის, რომელსაც ერთადერთი მიზანი აქვს, ხელახლა აიდგა ფეხი. აი ეს მიზანი აქვს შენ მშობლებსაც, მეგობრებსაც და თავად შენს, როგორც რიგითი ჯარისკაცი ასრულებ ყველა დავალებას, რომელთა დაძლევა შენი ვალია. 8 წლის თავზე კი ხვდები, რომ ცხოვრებაში სხვა უკეთესი მიზნებიც არსებობს, ვიდრე უბრალოდ სიარულია. აი ესე იწყება Forbes ჯორჯიას ერთ-ერთი გამორჩეული გმირის ისტორია. რომელიც დღეს მანა მანჯგალაძის საქმიანების რუბრიკის გმირის გახდა და აღარ ჭირდება ამას ჩემი აღნიშნა. სრულიად დამსახურებულადაც. მე უბრალოდ ვარ ძალიან მოხარული, რომ უკვე მეორე ხუთშაბათია, ქალბატონები არიან ავანგარდში, ძალიან მოვაკავდი წინა ხუთშაბათის ეთერს და ქალბატონის წინოს, რომელსაც აქედან მოკითხვას უთვლით, დღეს კი არაჩვეულებრივი ირმას ისტორიის ამბავია. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. საიდან ირმა და რატომ ირმა? დავიწყოთ იმით, რომ ის მართლა კარგი პერსონაჟი და გმირიც არის იმისთვის, რომ ძალიან ბევრმა მის მდგომარეობაში მყოფმა ადამიანმა ნახოს, რომ შეიძლება იცხოვროს სრულყოფილი ცხოვრებით. და კონდეს ყველაფერი, მიაღწიო ყველაფერს, ფინანსურ დამოუკიდებლობასაც კი აი ამ მდგომარეობაში. იყო წარმატებული და იყო მსოფლიოს საუკეთესო ქალებს შორის, სპორტსმენ ქალებს შორის, პარასპორტსმენ ქალებს შორის დასახელებული და აი ამ მასშტაბზე გადიოდი. მიაღწიო ყურადღება და ჩემი, თქვათ ასეთი ყურადღების ცენტრში მოექცა, იმიტომ რომ ცხოვრების გზა ძალიან საინტერესო. ფარიკაობაში ყოფილა თურმე ესეთი ფრაზებად იყო აი ფრაზებად არის მასთან დაყოფილი ცხოვრება. ეს არის ბავშვობა აფხაზეთი, ეს არის ომი, დევნილობა, ეს არის ის ცხოვრება, როდესაც ხელგამოწვდილებით დადიოდნენ ისინი ბაზარში, იმიტომ რომ პრაქტიკულად არაფერი არ ჰქონდათ. ეს არის შემდეგ ცოტათი ფეხზე წამოდგომა, დედის ემიგრაციაში წასვლა და უცებ 18 წლის ასაკში, როცა ყველაფერს იწყებ, ეტლში აღმოჩნდა. აი ამის მერე როგორ აიდგა ფეხი, როგორი ისწავლა ყველაფერი, ხო? ეს უკვე ცალკე თემა აბსოლუტურად, მაგრამ სხვათა შორის თვითონაც აღიარებს, რომ მის ცხოვრებაში იყო 4 დაკარგული წელი, როდესაც არავინ არაფერი არ უნდოდა, არაფერი არ აინტერესებდა, არ გადიოდა საერთოდ გარეთ და დღის ნაცვლადაც არ როგორ გადალახა ეს 4 აი 4 წელი დაჭირდა იმისთვის, რომ მიიღო თავისი სხეული ისეთი როგორიც არის. და როდესაც ეს მიიღო თვითონ, ხო, შემდეგ უკვე ყველაფერი დადგა თავის ადგილას. თანა თვითონ არის ასეთი. თუ მიეხმარავი მე ამ 4 წელს. პირველ რიგში თვითონ არის ასეთი, იმიტომ რომ როდესაც ლაპარაკობს აი ამ განვლილ არასოდეს არ ამბობს, აი რაღაც უბედური წლები იყო, დუხჭირი იყო, გაჭირვება იყო, არ ლაპარაკობს ამაზე. ამ ადამიანს აქვს ერთი განსაკუთრებული თვისება, არ ბოროტდება, არ სვამს კითხვას რატომ მე მაინც და მაინც და ყველა გამოწვევას ღებულობს ძალიან ღირსეულად. და შემდეგ თვლის რომ ეს მისი გასაკეთებელი, ეს მისი არც დედის, არც მამის, არც მეგობრების, არც ოჯახის წევრს, მისი გადასალახი. მისი გასაკეთებელია და აი ამ გადაწყვეტილებამდე რომ მიდის, შემდეგ უკვე ყველაფერს მარტივად, აი პრობლემებს მარტივად ლახავს. სხვა შეძახით კიდევსო დღეს ყველაზე დიდი სიამოვნება ჩემთვის პრობლემების გადაწყვეტა და მოგვარება. ჩემპიონი გოგოა? სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. რა არის შენთვის ჩემპიონი ადამიანი? ადამიანი, რომელიც პირველ რიგში ჩვენ გვინახავს ბევრი ხო, რომელსაც ჰქონდა ყველაფერი დაკარგა, თუნდაც თავის ჯანმრთელობის თვალსაზრისით და სადღაც დაიკარგა, სადღაც გადაბოროტდა, ხო? ადამიანს, რომელსაც აი ეს არ გააჩნია, ის ჩემთვის ძალიან ჩემპიონია პირველ რიგში. აი ესეთი პიროვნული თვისება როცა აქვს და როდესაც შეუძლია რომ მუდმივად საკუთარ თავს დაუნტკიცოს, რომ ეს შეუძლია, ესეც შეუძლია, ესეც შეუძლია, ის არის ძალიან მისაბაძი და იცი რა არის? დღეს როდესაც ჩვენთან რაღაცა ღირებულებების აღება ხდება და არავის არ ვაყენებს შეურაცხყოფას, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ ტანზე რომ მიხდის ის უკვე ვარსკვლავი და გმირი ხდება ხოლმე და არ ჩამოდის არაფრიდან. აი ძალიან მინდა რომ ახალმა თაობამ საკმაოდ სერიოზული განსხვავება დაიჭიროს. იცით რას ვამბობ? როგორ შეიძლება იშრომო, იწვალო, აკეთო რაღაც, დაისახო მიზანი და მიხვიდე იქამდე. არიარო მარტივი გზით. პირიქით, აი სირთულეები გვხვდებოდეს ამ სირთულეებს. ლახავდე მე უკან იხედებოდე და ამბობდე რომ მე ეს გავაკეთე, მე შევძე. ეს ჩემთვის განსაკუთრებით უფრო მისაბაძიც არის, უფრო საინტერესოც არის და ძალიან მინდა რომ ბევრისთვის ეს იყოს სტიმულიც და мотиваციაც. და ჩვენ დავარქვით სიუჟეტს, დღევანდელ ისტორიას, როცა ეტლით ყარად დგახარ.
როცა ეთლით ყმაღად გახარ. მანა მაჯგალაძის კიდევ ერთი საქმიანები, საქმიანი დილის ეთერში. მზადეთ ბატონებო, მზად ხართ, დაიწყეთ. ეს არის ონგარ მისიე. პრე, ალე. მაშინ ალე დავიწყოთ. ის ახალ რეალობას მუზარადიდან უყურებს. რეალობას, რომელიც 5 წლის წინ დაიწყო. აღარც ვარდისფერი სათვალე და აღარც ფუჭი ოცნებები. აი აქედან ხედავს და იცის, რომ ცხოვრება ბრძოლაა. ბრძოლა ყოველი დღისთვის, წუთისთვის, სიამოვნებისთვის, ემოციისთვის, შედეგისთვის, ყოველი შეჯიბრისთვის. ასე გაჩნდა ვის ბიოგრაფიაში მნიშვნელოვანი თარიღები და მოვლენები. 2017 წელი რომში გახდა მსოფლიო ჩემპიონი ფარიკაობაში. 4 წლის განმავლობაში გახდა 9 ოქროს მფლობელი. აქედან 8 მსოფლიო თასის ტურნირებზე. 2016 წლის რიო-დე-ჟანეიროს პარაოლიმპიადის ლიცენზიანტი, 2015-2016 17 წლის რეიტინგის პირველი ნომერი, ხვლით მოფარიკავეთა შორის. 2017 წლის საუკეთესო მოფარიკავე ქალის ტიტულის მფლობელი და ეს ყველაფერი ეტლით. მაგრამ რა იყო მანამდე? ეს იყო აფხაზეთში, სადაც პირველი კლასი ვისწავლე, შემდეგ სამწუხაროდ იყო ომი, შიშის გარდა ვერაფერი ვერ გავიგე. შემდეგ იყო იმერეთი, წყალტუბო, სადაც 13 წელი ვიცხოვრე, გასაჭირი, გაჭირვება, ნამდვილად არ მიყვარს ეს ყველაფერი და სიდუხჭირე, რაღაცნაირი სიტყვებია, იმიტომ რომ ალბათ ძალიან ხშირად მესმოდა ეს ყველაფერი, არ მიყვარს ამ სიტყვების ხშირად წარმოთქმა. უფრო მძიმე დღეებიც იყო, როცა ბებოსთან ერთად უფულოდ, ულუკმოპუროდ დარჩენილები ბაზარში ხელგამოწბილები გავიდნენ. ზოგმა პომიდორი მისცა, ზოგმა ლობიო უწილადა, მაგრამ 6 წლის გოგონას, როგორც ბავშვობაში ვეძახდით, კევისკენ გაექცა თვალი. ხან ერთი პომიდორი ითხოვა, ხან კიტრი, ხან რაღაც კარტოფილი იქნება ერთი ცალი და მე ჩემი ბავშვური რაღაცა ემოციით, ბებო, კევი მინდა, ნუ ძალიან ისე ისტერიკაში ჩავარდი და ბებომ რა თქმა უნდა დამტუქსა, რომ არ შეიძლება, მე საჭმელს ვითხოვ. მაშინ იყო ის გამყიდველი 2 შეკვრა, ანუ მთლიანი კევის გადმო იყო და ბებოს უთხრა, ნუ უყვირით ქალბატონო, მე მესმის თქვენ რა პერიოდიც გაქვთ ახლა და არ არის ადვილი ბავშვისთვის და როგორ მახსოვს რომ მე გამომიწოდა ეს 2 შეკვრა კევის. ყველაფრის მიუხედავად ამბობს რომ ის დრო მაინც კარგი იყო. იყო ასეთი მისი ბუნებაა. ცხოვრებაზე არც მაშინ გაბოროტებულა და არც მერე უთქვამს მე რატო. როცა 18 წლის ამ ორივე ფეხში შეგრძნება დაკარგა. გადაადგილება ვეღარ შეძლო და მძიმე დიაგნოზი დაუსვეს. ეს იყო კეთილთვისებიანი სიმსივნე ზურგის ტვინიდან აღმოცენებული სწრაფად მზრდადი, რომელიც უკვე ფილტვს სასუნთქ ორგანოს თითქმის ფარავდა. მის ცხოვრებაში ყველაზე მძიმე 9 წელი დაიწყო. აქედან 4-ს დაკარგულად თვლის. დეპრესია, არავის და არაფრის სურვილი, სახლიდან გაუსვლელობა და იმის გაანალიზება, რომ დღეიდან ეს არის მისი ცხოვრება. მაგრამ როცა ყველაფერს თავისი სახელი დაარქვა, საკუთარი სხეული თავიდან შეისწავლა, მიიღო და როგორც ამბობს, შეიყვარა კიდეც. ყველაფერი დაალაგდა. მაქვს რაღაც გარკვეული შეზღუდვა, მაგრამ ავადმყოფად რატომღაც ეხლა არ მიმაჩნია თავი, თორემ მაშინ ნამდვილად ვფიქრობდი, რომ ვიყავი ესეთი ცუდი, ბრწყვენო და ყველაფერს. მე მშვენიერ დღეს ვუთხარი საკუთარ თავს, რომ შენ გარეთ თუ არ გახვედი, სახლში ამას ყველაფერს ვერ გააკეთებ. კომუნიკაცია, ხალხთან კომუნიკაცია ყველაზე დიდი წამალია. კონტაქტი, როდესაც გაქვს ადამიანებთან, რა მდგომარეობაშიც არ უნდა იყოს, ცუდად მოგიხსენიებენ თუ კარგად, რაღაცებს სწავლობ. იპოვა წამალი, იპოვა გამოსავალი, დღეს უკვე პრობლემების გადაწყვეტა ყველაზე სასიამოვნოა მისთვის. აღმოჩნდა, რომ ის მებრძოლია და საჭიროა სხვასაც ასწავლოს ბრძოლა. ჯერ იყო კოალიცია, დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის, სადაც ყველაფერი ნულიდან ისწავლა და მერე ირმა თვითონ გახდა ტრენერი. ასე დაიბადა თავიდან. თავისით არაფერი არ მოდის. რა თქმა უნდა, პირველი რაც პრობლემა იყო, ის იყო, რომ ნარჩენი კომპლექსებისგან უნდა გავთავისუფლებულიყავი და ამაში ძალიან დამეხმარა ფარიკაობა, სპორტი. პირველი შედეგი, როდესაც დაიდო, მივხვდი, რომ მე რაღაც ცხოვრებას შემიძლია. მერე კი როგორც მოფარიკავები იტყვიან, დაიწყო ახალი ფრაზა, სრულიად მოულოდნელი შეთავაზება, სპორტი, ფარიკაობა. ჯერ დაეჭვდა, შემდეგ დაფიქრდა და ბოლოს სცადა. დღეს კი პირველია მსოფლიოში, პირველი პარამოფარიკავე ქალბატონი. მისი ყოველდღიურობა 4 საათიანი ვარჯიშია, შეჯიბრებების წინ 7 საათი. ფიზიკური დატვირთვა, შემდეგ ყმალი და რაპირი. როცა გონია რომ მობეზდა 2 დღიანი ტაიმაუტის შემდეგ ხვდება რომ ფარიკაობის გარეშე აღარ შეუძლია. სპორტმა შეცვალა ფიზიკურად, მაგრამ მთავარი ცვლილება სხვაგან მოხდა. პიროვნულად შემცვალა. იმდენად შინაგანი თვისებები, იმდენად
გამოეჯანსაღა და გააძლიერა, რომ ადრე თუ რაღაცის, თქვათ, ცოტაც მაინც მეშინოდა დღეს საკმაოდ თვითდაჯერებული გავხდი. დღეს მისთვის სპორტი და ოჯახი ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს გიორგი მაც იცის. უკვე 3 წელია იცის იმ დღის შემდეგ, როცა პირველად სოციალური ქსელით მიწერა. გიორგიმ ძალიან ბევრი გამოცდა გაიარა ჩემთან ურთიერთობის პერიოდში და პირველად როცა მომწერა ეს მოხდა სოციალურ ქსელში, მაშინ ვიყავი საფრანგეთში და ავიღე ოქრო და საერთოდ არ მაინტერესებდა არავინ. ძირითადად სპორტით ვიყავი დაკავებული და გადაშვებული თავით და ეს იყო სრულიად გარეშე პირი, რომელსაც ჰქონდა 3 სიტყვა მოწერილი. ძალიან ლამაზი ხარ. დიდი ხანია ფრაზა არ შემიძლია მისთვის უცხო გახდა. მან ყველაფერი შეძლო დამოუკიდებლად ცხოვრებაც, ფინანსური დამოუკიდებლობაც. დღეს ყველაზე მეტად უხარია, როცა სხვებს ეხმარება. ეხმარება მათ, ვინც ანალოგიური გზის დასაწყისში აღმოჩნდა. ეხმარება საკუთარ ოჯახს, რომელმაც მისთვის შეუძლებელი შეძლო. უნდა რომ მალე დაბრუნდეს დედა ემიგრაციიდან და როგორც ძალიან საქმიანს, აქვს დიდი მიზნები. უკვე აირჩია სამომავლოდ სპორტული ფსიქოლოგია. აქ ის უკვე უდიპლომო სპეციალისტია, მაგრამ განათლების მიღებას მაინც გეგმავს. მანამდე 2020 წელი ოლიმპიადა და თავარი. გაქვს რაღაცა მიზანი და ამ მიზანს ნაბიჯ-ნაბიჯ აკეთებ, უახლოვდები. და აუცილებლად ბავშვი. შვილი აუცილებლად მინდა, იმიტომ რომ მარტო მე არ მინდა, გვინდა. მე მინდა გიორგის უნდა, მაგრამ ეს ჯერჯერობით არ შეიძლება, მე ვიცი, გაცნობიერებული მაქვს და ამ ყველაფერს გავაკეთებთ 2020-ის შემდეგ. ანუ აი ესე, სწავლა და ბავშვი. ცხოვრებისგან მაქსიმუმი უნდა მიიღო, მაგრამ თავისით არაფერი არ ხდება. ეს მისი ცხოვრების წესი, ამიტომაც შეძლო რომ თავიდან დაიბადა, თავიდან გაიარა, თავიდან ისწავლა ყველაფერი. სოფლიო ტიტულები ერთ კოლოფში მოათავსა. ოჯახით შექმნა და მყარად ორ ფეხზე კი არა, ეტლით დადგა. მადლობა მარინას ტრადიციულად არაჩვეულებრივ რეპორტაჟისთვის. საქმიანი დილაში კი ახლა ის დრო, როცა ჯერ კვერცხია და მერე ქათამი. ასეთი რიგი ეროვნული ვალუტის გაუფასურების გამო პროდუქტებზე შესაბამისად ფასების მატებამ განსაზღვრა. საქართველოს მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ სწორედ ლარის კურსის სრულების გამო ქათმის კვერცხი 4%-ით გაძვირდა, უახლოეს დღეებში კი ქათმის ხორცზეც მოიმატებს ფასი. ზურაბ ჩუბეგაშვილი BNP-სთან იმასაც აღნიშნავს, რომ კვერცხის მწარმოებლებმა სადისტრიბუციო კომპანიებს პროდუქცია უკვე გაზრდილი ფასით მიაწოდეს. კერძოდ, კვერცხზე ფაბრიკიდან გასაყიდმა ფასმა 1.5 თეთრით მოიმატა. მალე კი ქათმის ხორციც გაზრდება. ზედა აქ სავარაუდოდ 4-5%-ის ფარგლებში იქნება. ჯერ კვერცხი და მალე ქათამიც ფასების სრულების მიზეზებს სალომე ჭიპაშვილი არგოდა. ლარის კურსის გაუფასურების გამო ქათმის კვერცხი გაძვირდა. უახლოეს დღეებში ქათმის ხორცის ფასის ზრდაცაა მოსალოდნელი. ამის შესახებ ინფორმაციას BMG-ს საქართველოს მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი ზურაბ უჩუმბეკაშვილი აწვდის. ბოლოდროინდელი ლარის გაუფასურების გამო იძულებული გავხდით მეფრინველეობის დარგის მუშაკები მოგვემატებინა ფასი ჩვენი პროდუქციისთვის. ვინაიდან თვითღირებულებაში შემავალი უმრავლესი კომპონენტი არის იმპორტირებული. იწყება ერთდღიანი წიწილით, რომელიც ჩვენ შემოგვყავს საქართველოში ძირითადად გერმანიიდან, ჰოლანდიიდან, თურქეთიდან, ანუ საზღვარგარეთიდან და რა თქმა უნდა ეს შემოდის ევროზე და დოლარზე. ასევე საკვები კომპონენტების აბსოლუტური უმრავლესობა არის იმპორტირებული სხვადასხვა ქვეყნიდან და ასევე ხდება მათი ვალუტაზე შეძენით. ბოლო დროს გადათვლებიდან გამომდინარე, გამოვიდა ესეთი სიტუაცია, რომ სადღაც მინიმუმ 5%-ით მაინც თუ არ მოემატა ჩვენ პროდუქციას ფასი, ვერანაირად უბრალოდ არათუ მოგებაზე თავს ვერ შევინახავს. კვერცხის მწარმოებლებმა სადისტრიბუციო კომპანიებს პროდუქცია უკვე გაზრდილი ფასით მიაწოდეს. კერძოდ, კვერცხზე ფაბრიკიდან გასაყიდმა ფასმა თეთრი ნახევარით მოიმატა. მალე კი ქათმის ხორციც გაძვირდება. ზრდა აქაც სავარაუდოდ 4-5%-ის ფარგლებში იქნება. ბიზნესის მდგრადობის შესანარჩუნებლად ამ ზრდას საკმარისად არ მიიჩნევენ თავად მწარმოებლები და უახლოეს მომავალში ფასის კიდევ უფრო მომატებას ვარაუდობენ. ძალიან შეუმჩნევად ნამდვილად გაძვირდა ქათმის კვერცხი
მაგრამ თუ ამ ტემპებით გაზრდა ინფლაცია ლარის კურსი და პლუს ემატება ის ზოგადად საკვები ინგრედიენტები გაგვიზრდა ალბათ კიდე მოგვიწევს გაძლიერება, იმიტომ რომ ჩვენ მაგას ვეღარ ვინარჩუნებთ უკვე და კომპანიამ გადარჩეს აუცილებელია მოგებაქვდეს. ჩვენ კომპანიაზე კონკრეტულად ასეთი სიტუაციაა. შეგვიძლია თქვათ დაახლოებით ამ ეტაპისთვის მნიშვნელოვნად, მაგრამ აი რამდენი ამ ეტაპზე დაახლოებით 4-4.5 გაგვიზრდა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. კვერცხის ფასის ზრდაზე ინფორმაციას სუპერმარკეტებიც ადასტურებენ. მათი ინფორმაციით ეს ფრინველის საკვების ფასის ზრდას უკავშირდება. რაც შეეხება მომატებულ ტარიფებს, თუ რამდენით გაიზრდება ფასები, ეს ჯერჯერობით უცნობია, რადგან ეს ცვლილება საცალო ქსელში მომენტალურად არ ხდება. კვერცხის ფასი და ქათმის ფასი გაიზრდება. ჩვენ სუპერმარკეტებში ნიკორას ქსელში ეს რამდენიმე კვირაში აისახება, სავარაუდოდ 2 კვირის მანძილზე. ვცდილობთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შევქმნათ მომხმარებელს და ნელ-ნელა მოხდეს ამის შეცვლა და გაძვირება. როგორც ვიცი, ჩემი ინფორმაციით, თვითონ ფრინველის საკვების გაძვირებამ გამოიწვია ეს ყველაფერი. სამომავლო პროგნოზები არასახარბიელოა. ლარის გაუფასურება ჯერ კვერცხის გაძვირებით დაიწყო, მაგრამ ასე თუ გაგრძელდა, მალე ფასების ცვლილება თითქმის ყველა პროდუქტს შეეხება. საქსტატის მონაცემებით დღეისთვის ქართულ ბაზარზე 10 კვერცხის საშუალო ღირებულება 3 ლარსა და 22 თეთრს შეადგენს. ანუ 1 კვერცხის ღირებულება 32 თეთრია. რაც შეეხება ქათმის ხორცს, ბაზარზე 1 კილოგრამი გაყინული ქათმის ხორცის ფასი 6 ლარსა და 56 თეთრს შეადგენს. წლების მიხედვით დინამიკას თუ ჩავხედავთ, ნახავთ, რომ 1999 წელს 10 კვერცხის ფასი ლარი და 34 თეთრი იყო. თუ უფრო ახლო ისტორიას ავიღებთ და 2007 წელში დავბრუნდებით, ასევე შევნახავთ, რომ 10 კვერცხის ღირებულება 1 ლარი და 90 თეთრი იყო. 2008 წელს ეს ფასი უკვე 2 ლარი და 45 თეთრი იყო, 2011 წელს კი 3 ლარსა და 6.60 თეთრს შეადგენდა. 2014 წელს 2 ლარი და 60 თეთრი ფიქსირდება 10 კვერცხის ფასი, ხოლო 2015 წელს უკვე 2 ლარი და 90 თეთრი იყო. წლევანდელი ფასი, როგორც თავად ხედავთ, ყველა დროის სარეკორდოა და იმედია მეტით აღარ გაიზრდება. ასეა, არაჩვეულებრივი მასალა მოამზადა, მეგობრებო, ჩვენმა კოლეგამ შოთა ტყეშელაშვილმა BMG-ისთვის და ვიდრე ვებგვერდს ესტუმრებით, ბოლო წლების ხორცის ფასის ცვლილებასაც მინდა ჩავხედოთ. საქონლის და ღორის ხორცის ფასებიც წელს მაქსიმალურია. ძროხის ხორცი 14 ლარი და 40 თეთრი, ხოლო ღორის ხორცის ფასი 13 ლარი და დაახლოებით 10 თეთრია. გრაფიკზეც დაინახავთ აგერ შესაბამისად წითელ და ყვითელ ზოლებს. რეკორდული მაჩვენებელია ყველის შემთხვევაშიც. როგორც ეკრანზე ჩანს, ამ შემთხვევაში უკვე ცისფერი ხაზით 2017 წელს იყო 7 ლარი და 90 თეთრი. ქათმის ხორცი კი ყველაზე ძვირი მაინც 2006 წელს ღირდა, იგი 7 ლარი და 44 თეთრი იყო. არაერთი მონაცემი გვაქვს კიდევ BMG-ის ვებგვერდზე, თუმცა აქვე კიდევ მოკლედ ვიტყვი, რომ რეკორდული არც რძისა და ზეთის ფასები არის. ყველაზე ძვირი ზეთი 10 წლის წინ იყო, ეს 2008 წელს დაფიქსირდა, როცა 1 ლიტრი 4 ლარი და 44 თეთრი ფასობდა. დღეს მისი საშუალო ფასი საქსტატის მონაცემებით 4 ლარს უტოლდება. რძის მაქსიმუმი 2015 წელს იყო 2 ლარი და 16 თეთრი და 2018-ში მისი ფასი ლარი და 91 თეთრია. ლობიო და კარტოფილი მაქსიმალურ ნიშნულზეა, აი რაც შეეხება პურს, აქაც შესაბამისი ტეხილი გვაჩვენებს, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში სტანდარტული პური დღეს ყველაზე ძვირი ღირს. 500 გრამიანი პური წელს 93.1 თეთრის ნიშნულზეა. ფასი ზარდია, ჩავარდნები რამდენჯერმე იყო ასეთი 2012 წელსაც ფიქსირდება, როცა სტანდარტული პურის ფასი 75 თეთრის ფარგლებში განისაზღვრებოდა. მაქსიმუმს მართალია უკვე მიაღწია, თუმცა დარგში მოღვაწე ბიზნესნები არ გამორიცხავენ, რომ პური კიდევ უფრო გაძვირდეს და ეს უახლოეს მომავალში მოხდეს. ამის მიზეზებს შორის რამდენიმე არგუმენტია დასახელებული, მათ შორის ევროპაში მოსავლის შემცირება და კვოტები სამეზობლო ქვეყნებში. უფრო მეტი ინფორმაციისათვის სტუდიაში დღეს მზეთამზეს თანადამფუძნებელი
გსტუმრობს, თან ნაჭყებიას უმასპინძლებთ ჩვენ და სწორედ ის გვეტყვის რეალურად რა გარემოებებმა შეიძლება განაპიროს ის ფაქტი, რომ 500 გრამიანი სტანდარტული პურის ფასი, რასაც საქსტატი ითვლის, ელემენტარულად გაიზარდოს, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ სტატისტიკა, ეს მომხმარებლებისათვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია. დღეს რა არის მთავარი? ეს არის ლარის კურსი, როგორც მაგალითად კვერცხის და ქათმის ხორცის შემთხვევაში მწარმოებლები ამაზე მიუთითებენ, თუ თვითონ ბაზარზე არსებული სიტუაცია გულისხმობს მსოფლიო ბაზარს და მათ შორის რუსეთ-უკრაინის ურთიერთობები, რომელიც საქართველოსთვის მთავარი ბაზარი არის ნედლეული შესაძლებლობით. მოდი უფრო განვაზოგადოთ ეს თემა და შევხედოთ ზოგადად იმპორტის თემა საქართველოში რა ხდება ხობლის ბაზარზე. ხობლის ბაზარზე დაახლოებით მოხმარება ჩვენ საქართველოში რაც გვაქვს ეს არის 800,000 ტონა და აქედან 85% შემოდის იმპორტით. მხოლოდ 15% არის ადგილობრივი წარმოება და მსოფლიოში იცით კლიმატური ცვლილებების გამო წელს გერმანიასა და საფრანგეთს ჰქონდათ რეკორდული დაბალი მოსავალი ხორბალში, ხო და აქედან ამის შემხედარებით რუსია და უკრაინამ რაღაც კვოტებს გადახედა რა და ნუ შესაბამისად კვოტების გადახედვამ გამოიწვია ფასების კორექცია, ხო? კი და საქართველოში როცა სიტყვაზე მოსავლის აღების დროს ფიქსირდებოდა მინიმალური ფასი ხოლმე წლის განმავლობაში იგულისხმება სიტყვაზე თუ ჩამოდიოდა 35 თეთრამდე 40 თეთრამდე ხობლი 1 კილოგრამი ხობლის ფასი სექტემბერი, აგვისტო-სექტემბერი და შემდეგ უკვე მხოლოდ ახალი წლების მერე მაქსიმუმ 60 წელს აღწევდა, ხო? უკვე სექტემბერში საქართველოში 60 წელია დაფიქსირებული 1 კილოგრამი ხობლის ფასი, იმიტომ რომ შესაბამისად იმპორტზე დამოკიდებული რა. და პლუს ახლა ემატება ის, რომ არასტაბილური ეკონომიკური გარემოებები, რაღაც კურსის ცვლილებები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ პრობლემაოთ არ შეიძლება თუ არა თქვენი კომპანიის გადმოსახედიდან ცალსახად ვეძებოთ ამ პრობლემის მთავარი წყარო გარე ფაქტორებში და არის თუ არა განსაზღვრელი რაიმე შიდა ფაქტორებიდან თუნდაც იგივე ლარის კურსი და თუნდაც იგივე სხვა თამდები მოვლენები. კი, რა თქმა უნდა, ლარის კურსი თავის გარკვეულ როლს თამაშობს, მაგრამ ჩვენ გვაქვს კაი გამოსავალი აქედან. შეგვიძლია რაღაცა ურჩიოთ საქართველოს მოსახლეობას. საქართველოში ყოველწლიურად იკლებს მოსახლეობა სოფლად. უკვე ჩამოსულია 51%-დან, როცა 45 იყო წინა წელს და უფრო მეტი იყო წინა წლებში. შესაბამისად, საქართველოს მიწის სახნავ-სათესი მიწები არის აუთვისებელი დაახლოებით 30-დან 40%-მდე ეს გეუბნებით საქსტატის მონაცემებით. აქ არ იგულისხმება კიდე ისინი, რომელიც საძოვრებად არის გადაკეთებული, ან უბრალოდ მთის საძოვრებზე და არ არის განსაზღვრული, მაგრამ საქართველოში გვაქვს ძალიან დიდი ისტორია ხორბლის. სოფლიოში არის 27 განსხვავებული სახის ხორბალი და აქედან საქართველოში აღმოჩენილია 14. ამ 14-დან 6 კიდე ენდემურია და ეს იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი უნიკალური ხორბლის წარმოებაში, რომელიც არის გამოსავალი იმ გერმანია საფრანგეთისთვის, ვისაც გლობალური დათბობის გამო მოსავალი აღარ მოუვიდა ჯეროვანი. კი, და ეს ასე გაგრძელდება სავარაუდოდ, იმიტომ რომ გვალვები წამოვიდა, ხო და ანუ ისეთი ხორბლები გვაქვს ჩვენ ქართული ჯიშები, რომელიც მათთვის გამოსავალი არის. კი, ანუ ეს არის ენდემური, რომელიც გვალვასაც უძლებს რაღაცა თავისი, ანუ აი ერთ-ერთ მაგალითს ხარჯით და ფასით შეუძლია თუ არა კონკურენციის გაწევა, იგივე იმპორტირებული ნედლეულისათვის. მოცულობა არის ამ ნაწილში ყველაზე მთავარი, ხო ფასსაც განსაზღვრავს. აი, მოდი, ძალიან საინტერესო ფაქტი არის, იგივე საქმეს მოვიშველიებ, ესე იგი საქართველოში 1 ჰექტარზე მოყვანილი რაოდენობა ხორბლის არის საშუალოდ 2 ტონა, რაც არის პრინციპში ყაზახეთს აქვს 4 და მეტი. ხო და ეს რო შევადაროთ, ხო, ეხლა რაღაცაშია საქმე და ეს რაღაც ანუ არ ვიცი რატო არის, იმიტომ რომ ხა ხობლის ჯიშები განვასხვაოთ რა არის ეს ენდემურები, რომელიც ესეთი ბუნების ნაბუძები არის და არ გამოირჩევა დიდი მოსავლიანობით, მაგრამ გამოირჩევა ანუ შესაბამისად ხარჯიანიც არის, ხო? ეხლა უკვე მოდი ასე ვთქვათ რა, ჩვეულებრივად ეს ენდემურები მოდის 1 ჰექტარზე 2.5 ტონა. ხო და დღეს ეს ენდემურები არ ითესება, მხოლოდ ჩვენი დაკვეთით ეს არის დაახლოებით 100 ჰექტარზე ხარ გაშენებული ხობლები, რომელსაც ისევ ჩვენ მოვიხმართ.
მართლა და ამას მე ვამრავლებთ. სხვადასხვა სათესლე მეურნეობები შევქმნით და იქ გამრავლების მიზნით რომ უბრალოდ მასალა არ გქონდა რა და აი არის ნახე როგორი მომენტი რა თუ ეს ენდემური რომელიც მსოფლიოსთვის რაღაცა წამლად შეგვილია გამოუშვათ და მივყიდოთ რომ მათივე ხორბლები გადავარჩინოთ რომ არ გაიზარდოს გლობალურად ხორბლის ფასი საქართველოში ეს შეგვიძლია მოვიყვანოთ 2.5 ტონა მაგრამ ეს ჰიბრიდულები რომელიც ხო ჰექტარზე და რომელიც ეს ჰიბრიდულები შემოდის ახლა საქართველოში ხო თუ იგივე რაოდენობა მოდის შესაბამისად არის ფასის სხვაობები რა ეს ჰიბრიდული ის ეხლა ის 60 თეთი მაგრამ ეს ქართული ხორბლები ქართული ჯიშის ხორბლები ხო ლარიდან 2 ლარამდე არის ახლა კი ფასი რომელსაც პირადად ჩვენ ყიდულობთ ამ ხორბალს რა ხო და ახლა სადაც ჩვენ ყიდულობთ 1 ლარა და 2 ლარა მაგაში ახლა ექსპორტზე ასეთი გენეტიკურად და მაგარი ხორბალი თან განსხვავებულია ბევრად და მარტივი მოთხოვნილების გაჩენის შემდეგ შეგვიძლია ვიყოთ ხორბლის წარმოებული ქვეყანა პლუს ასათვისებელია 30-40 სახნავსათესი პროცენტი სახნავსათესი მიწების და გასაგებია კარგი ბოლო კითხვა მაინც არ მინდა გემოვანის გარეშე გაგიშვა და ჩემ ბოლო კითხვა უკავშირდება სხვა მიმართულებას აქ გავიგე ანუ თქვენი პასუხი არის რომ ეს არის ერთობლიობა გარე და შიდა ფაქტორებისა უფრო მეტად როგორც გავიგე პრევალირებს პურისპაში გარე ფაქტორი ამ კონკრეტულ შემთხვევაში და თქვენი რეკომენდაცია ადგილობრივ ენდემურ ჯიშებზე ხელისუფლება მაქსიმალური ყურადღება მიაქციოს მე მგონი სწორად ესე გავიგე მითხარი სიახლეები გემოვანის ირგვლივ დიდია რომელიც თქვენს გარშემოა თქვენ გიკავშირდებათ და თქვენ და თქვენ პარტნიორებს კი პროექტ გემოვანში გვაქვს ძალიან კარგი სიახლეები დავიწყებ იმით რომ ჩვენ გავზარდეთ თვითონ უშუალოდ პურიმ ზედამზეს წარმადობა დაახლოებით 15 ჯერ ვიდრე აქამდე ქონდა და თითქმის ყველა ქსელურ სუპერმარკეტებში შევედით ეს მოგეხსენება არის პური რომელიც არის მხოლოდ ქართულ ხორბალს დამზადებული და პურის დედაზე ანუ 100% ნატურალური და სასარგებლო შემდეგ ამ მიმართულებით რომ იყო დეფიციტი ხორბლებში საქართველოს ეროვნული ბოტანიკურ ბაღთან მოხდა მემორანდუმის საიდანაც გადმოგვეცა დაახლოებით 50-მდე ენდემური თუ უბრალოდ ქართული ჯიშის ხორბალი დავიწყეთ ამის გამრავლება სამ სხვადასხვა სათესლე მეურნეობაში ეს მეურნეობები ჩვენ თვითონ შევქმნით ასევე ყოველ შაბათს შარდენის ქუჩაზე ქარვასის მიმდებარედ ტარდება გემოვანი ბაზარი სადაც ჩამოყვავს სხვადასხვა ფერმერები ეს უკვე 3-4 თვე არის მიმდინარეობს ყოველ შაბათს განურჩევლად ამინდისა ჩვენი დილიდან საღამომდე ყოველ შაბათს და დაახლოებით 20-დან 50-მდე ფერმერი ნატურალური პროდუქტით ჩამოდის და ახდენს რეალიზაციას ასევე მოხსენით მსოფლიო რეკორდი სიმინდის მოყვანაში გომის მთაზე 2000 მეტრზე მოვიყვანეთ სიმინდი რომელიც არის ძველი ქართული ჯიში ქორეს ბუდე ქვია და ნორმაზე მეტი მოსავალი მოვიდა 2000 მეტრზე და ალპინისტის სიმინდი რა კი ხო და ეს არის მთის ჯიშის ქართული მთის ჯიშის სიმინდი რომელიც პრინციპში მთელი საქართველოსთვის გამოსავალია იმიტომ რომ ქვემოთ კი ვიცით ფაროსანას პრობლემები და ზემოთ თუ ჯიში ვიპოვეთ უკვე ეს გამოსავალია ერთგვარი და ფაროსანა სიმაღლის ეს ხო ვერ აღწევს და ეს 2000 მეტრი 2000 მეტრია ეს გომის და თორე ხა ვერც 1500 ვერადის ის ფაროსანა და 1500-დან ზემოთ ძალიან ბევრი პრინციპში ის გვაქვს მთიანი რეგიონები კი ასევე სხვადასხვა აი მთის კარტოფილი, მთის ნიურის გამრავლება დავიწყეთ ტურიზმის სოფლად გვაქვს უკვე 4 სოფელი სვანეთში, გურიაში, აჭარაში და გომისთაზე სადაც ტურისტები ჩაყვავს და ვაცნობთ მიწათმოქმედი ოჯახების რეალურ ყოფას და იქაურ ფოლკლორს და ნუ პირილით უშვებთ აქედან ისეთი გახარებულები მიდიან
მე კიდე გაღიმებული დამტოვა უთარნაჭრებია ზეთამზეს თანადამფუძნებელმა და პროექტ გემოვანის მმართველმა პარტნიორმა მიხარია მათი წარმატებები მივაქციოთ ყურადღებას როგორც ზეთამზეს აქტივობას ასევე გემოვანისას წარმატებები და დიდი მადლობა უთანმობრძანებისთვის სანამ სტუმარს გავაცილებთ მანამდე დატკბით ამინდის გრძელვადიანი პროგნოზით და რეკლამით და შემდგომ უკვე ვაგრძელებთ ჩვენს სტუმრებთან საუბარს ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის თბილისის მერიამ მომზადა კანონ პროექტი, რომლის ამოქმედების შემდეგაც ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციები გამკაცრდება. დოკუმენტი პარლამენტში უახლოეს მომავალში უნდა შევიდეს და წინასწარი ინფორმაციით ამ კანონ პროექტში სანქციების მოცულობა 200-დან 1000 ლარამდე გაიზრდება. ამ საკითხზე კახაკალაძემ გუშინაც ისაუბრა და განაცხადა, რომ თბილისის ტერიტორიაზე აიგზავნება ამტვერებადი მასალის სველი მეთოდის გარეშე დამუშავება, ანუ პროცედურა, როდესაც მტვერის ჩახშობა ვერ ან არასათანადოდ ხერხდება. აგრეთვე ამტვერებადი მასალის გადაუხურავი ან არასათანადოდ გადახურული ავტოსატრანსპორტო საშუალებებით გადაზიდვა. სანქციის ქვეშ მოექცევა სამშენებლო მოედნიდან ძარა გაურეცხავი ან საბურავ გაურეცხავი ავტოსატრანსპორტო საშუალების გადაადგილებაზე. მსგავსი ფაქტების დაფიქსირების შემთხვევაში პასუხისმგებელი პირის მიმართ მკაცრი სანქცია ამოქმედდება. რა უფრო პრობლემურია სანქციის დაწესება თუ შემდეგ მისი აღსრულება, ამას უკვე სტუდიაში სტუმართან ერთად მოვიხილავთ და ჩვენი სტუმარი მაია ბითაძე თბილისის მერის მოადგილე იქნება, რომელიც უკვე სტუდიაშია და მას კიდევ ერთხელ მივესალმები. ანა, მოკლედ გადაგვიემ წერთან დაკავშირებით. მე მოდი მაყურებელიც გავარკვევთ, რას ნიშნავს და რეალურად რა პრობლემის მოგორებაზე საუბარი და მეორეს მხრივ უნდა ვიკითხო აუცილებლად დაანონს, ანუ გარკვეულ წარდგინაშიც დაანონს და სანქციების მოცულობის გაზრდა არის თუ არა პრევენცია თუ პრობლემა რეალურად იმაშია, რომ მონიტორინგი ხდებოდეს და შესრულება ევალდებულებოდეს ისე, რომ სხვაგვარად უბრალოდ არ შეეძლოს მშენებელი იქნება თუ გადამწყვეტი. ტრადიციული კითხვა კანონთან მიმართებით. მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. კითხვა ძალიან სწორად არის დასმული, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ სანქცია საერთოდ არ გვქონდა. ანუ ეს არის ცვლილებები, რომელიც საერთოდ ახალ მუხლებს აყალიბებს ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსში, ისეთი ქმედებებისთვის, როგორიც არის მშრალი მეთოდით დამუშავება, საშენი მასალის, იქნება ეს ხე თუ იქნება ეს ქვის მასალა, ეს არის სატრანსპორტო საშუალებით გადაადგილება შეფუთვის გარეშე და სამშენებლო
სამუშაოების წარმოება შეფუთვის გარეშე, ეს არ არის აუცილებელი იყოს ბადე, ეს შეიძლება იყოს გარკვეული დამცავი ღიობები, შესაბამის სართულზე, სადაც აკუმულირებულია და სადაც მიმდინარეობს აქტიური მშენებლობა და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მუხლი გვაქვს, ეს არის ბენზომზიდი მანქანების გადაადგილების ისეთი გადაადგილება, რომელიც ასე ვთქვათ ბეტონის სრული ბეტონის დაღვრისას იწყებს ასფალტის საფარის დაზიანებას. ეს იყო მუხლები, რომელიც საერთოდ არ არსებობდა, თუმცა როდესაც ჩვენ მუხლების შემოგვაქვს, რა თქმა უნდა, იქვე ისმის კითხვა, ეს მუხლი მტრაჩობილი ნორმა არ იყოს, საჭიროა მისი აღსრულება. ბუნებრივია, ჩვენ აღსრულება რომ გვინდა და არ გქონდა ამისთვის მექანიზმები, დღეს ძალიან ხშირად გინახავთ, რომ მანქანა ჩაიქროლებს და ბოლი ამოსდის, ეს ბოლი არ არის, რეალურად არის ტვრის ნაწილაკები, რომელიც ძალიან მძიმედ მოქმედებს ჩვენ ჯანმრთელობაზე, არაფერი ვერ ვთქვათ, რომ ნაცრისფად არის ქალაქი და ყველა მცენარე გადაქცეული. ასევე მშენებლობის დროს და განსაკუთრებით თვალსაჩინოა სამუშაოების დროს, მათ შორის გზის სამუშაოების დროსაც გვაქვს ჩვენ რეგიო ჩვენ კონტრაქტორებთან გვაქვს ეს პრობლემა, როდესაც ხდება მშრალი წესით დამუშავება და ეს ზიანს აყენებს არა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომელიც ამას ამუშავებენ, არამედ ირგვლივ მყოფებსაც აყენებს ზიანს. შესაბამისად, რახან ჩვენ არ გქონდა სამართლებრივი მექანიზმები, რომ მარტივად ჯარიმა, საყოდური მაინც გამოგვეცხადებინა ამ ადამიანებისთვის, ესეთ მუდმივად გაფრთხილების და თხოვნის რეჟიმში ყოფნა არაადეკვატურია, როდესაც სახელმწიფოზე ვსაუბრობთ. შესაბამისად, მუხლები იქნა ფორმირებული და იმედი გვაქვს, რომ საქართველოს პარლამენტი მხარს დაგვიჭერს და ისინი დაინიციირებენ ჩვენი ავტორობით. აი, მოდი ხო აღსრულების ნაწილზე მინდა გადავიდე. მშენებლობაზე მერის შესაბამის სამსახურებელი იქნება ჩვეულებრივად. მაგრამ აი, გზაზე რომ მიდის მანქანა, საპატრულო პოლიცია შეიძლება თუ არა რომ აღმასრულებელი იქნება როგორც შესაბამისი მუნიციპალიტეტი, ასევე იქნება საპატრულო პოლიცია. რამდენიმე უწყებაზე იქნება გადაწყვეტილება. თუ საპატრულო პოლიცია დააჯარიმებს, ან ჯარიმა სად გადაიხდება, ეგეც მაინტერესებს. ჯარიმა ნებისმიერ შემთხვევაში შედის სახელმწიფო ბიუჯეტში და იქიდან აწილდება, ასე ვთქვათ. ანუ ეს არ არის თვითონ შინაგანსაკრების სამინისტროს ბიუჯეტი, რომელიც ანუ ზოგადად არა, ბიუჯეტი ახლა ეს ბიუჯეტს ასიქნებები ნაწილდება შემოსულობის, ეს არ არის მოსაკრებელი, რომელიც ადგილობრივ ბიუჯეტში შედიოდეს. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ჩვენ იქით წლიდან უკვე ეს მექანიზმიც გვექნება, იცით რომ ახლა მტვერთან ბრძოლა პრაქტიკულად სახელმწიფოებრივი ბრძოლის ობიექტად არის გამოცხადებული, იმიტომ რომ ეს ნამდვილად სერიოზული პრობლემა არის. გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშებში გამონაბოლქვთან ერთად სამშენებლო დაბინძურებაც ერთად და ჰაერში სხვა დაბინძურებლების შემცველობა ეს არის ყველთან გვაქვს ადგილ-ადგილ და ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ გვეგონოს, რომ ჩვენ 10 წლის წინ ეს სტორი არ იყო. უბრალოდ არ იყო მონიტორინგის სადგურები და გარემოს დაცვის სამინისტრო ეტაპობრივად აღადგენს მუნიციპალიტეტსაც აქვს შესაბამისი ლაბორატორია და ეს ინფორმაცია ჩვენ ახლა და ახლა მოგდის ონლაინ რეჟიმში. ეს ინფორმაცია არ გქონდა ჩვენ თორე ელიავაზე მაგალითად იქ როგორც იყო ეს მტვერი 10 წლის წინ იგივე მტვერი გვაქვს, უბრალოდ მასშტაბმა მოიმატა, რაც უკვე ვიზუალურად გამოჩნდა ქალაქში. თქვენ თვითონ ახსენეთ, მშენებლობის გარდა ელიავა ზუსტად ის ადგილია, სადაც დამუშავებიდან კი არ წარმოიქმნება მტვერი რეალურად, თქვა გასაწყობებისას. ამასაც ითვალისწინებს ეს სამუშაო მოედანზე. მოიცავს ასე ვთქვათ, მტვერთან ბრძოლის, ასე ვთქვათ, კომპლექსური ღონისძიებებია, რომელიც სახიფათოა მშენებლისთვისაც, დეველოპერისთვისაც, მისი ოჯახის წევრისთვისაც, მეზობლისთვისაც და ყველასთვისაც და ყველას. მტვერის გარდა კიდევ ერთ ასე ვთქვათ, ტკივნეულ საკითხზე შეგვიძლია გადავიდეთ, თუმცა სანამ საცობებზე ანა შენ დაგითხოვ კითხოს, იქამდე მეტროს ახალ გეგმასთან დაკავშირებით, ამაზე ჩვენ ეთერშიც იყო გიორგი ბაბუნაშვილი საუბრობდა. პირიქით მეტროზე გადავალთ. კარგი, ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში, როდესაც ვსაუბრობდით doing business-ის რეიტინგზე, რომელთაც საქართველოს მე-6 ადგილს იკავებს, ეს გაუმჯობესებული მაჩვენებელი, არა მხოლოდ საინტერესო რეიტინგით, არამედ ყველა კრიტერიუმში არც ერთგან უკან არ დაგვიხევია. ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შედეგი, რაც გვაქვს, ეს არის საერთაშორისო ვაჭრობა 62 პოზიცია და ეკონომისტებთან, როდესაც საუბრობდით დღეს მათ აღნიშნეს, რომ კიდე ქვე კრიტერიუმებს თუ ჩავშლით სხვათა შორის ამ ნაწილში საცობები არის doing business-ის ნაწილში ერთ-ერთი გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი საკითხი. საცობებთან დაკავშირებით მერიას გაცხადებული პოლიტიკა აქვს, რომ ის აპირებს შეცვალოს რეალურად სატრანსპორტო პოლიტიკა და ამიტომ მივალთ მეტრომდე ყველაფრის შემდეგ, მაგრამ ეს ნაწილი არის ურთიერთდაკავშირებულია ყველაფერი. ჯამში რა ხდება ამ მიმართულებით სიახლეები რა გვაქვს? ანუ ჯამში მოკლე შესავალი მინდა ვთქვა, რომ აი ხა იგივე მტვერი, საცობი, მეტრო, ანუ ეს ყველა ის თემა, რომელიც ზოგადად ურბანულ განვითარებას თან სდევს და გადაჭარბებულ მოხმარებას იმ რესურსისას, რომელიც ამა თუ იმ დასახლებულ პუნქტს აქვს. ანუ ეკონომიკურმა განვითარებამ ჩვენ ამ საცობებისკენაც მიგვიყვანა, არასწორ ურბანულ განვითარებისკენაც მიგვიყვანა, ჰაერის დაბინძურება, ანუ ეს კომპლექსური ჯაჭვია. შესაბამისად, ჩვენი სტრატეგია არ არის ესეთი კონტექსტთან ამოვარდნილი და ნებისმიერი ქმედება, რომელიც იგივე ტაქსების რეფორმასთან იქნა დაკავშირებული, თუ ის
მიწის ზედა მეტრო დავარქვათ, გინდა ტრამვაის მსგავსი გადასაადგილებელი, რა მნიშვნელობა აქვს? ეს არის სწრაფი გადასაადგილებელი საშუალება, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა იქნება და რომელიც ასე ვთქვათ იმ კორიდორში აღმოფხრის და შექმნის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ხელმისაწვდომობის და გაუმჯობესების სქემას. საცობები ძალიან დიდი პრობლემა არის რამოდენიმე კრიტერიუმიდან გამომდინარე. პირველი რომ ეს არის სათქმა უნდა ჩვენი ფილტვები, ჩვენი ჯანმრთელობა, ეს არის ქალაქის ვიზუალური მდგომარეობა, იმიტომ რომ საცხოვრისად ეს ქალაქი გაუარესდა ძალიან ამ საცობების გამო, რომელიც იწვევს ხმაურს, რომელიც იწვევს ადამიანის სტრესს და იწვევს ჰაერის დაბინძურებას, რაც არ უნდა ჰიბრიდი იყოს ავტომობილი, მას გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე და გარემოზე მაინც აქვს. შესაბამისად, ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომლის ქოლგის ქვეშ, ასე ვთქვათ, ჰაერის დაბინძურებასთან ბრძოლის გარკვეული ქმედებები არის, პირველ რიგში ითვალისწინებს იმას, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გავხადოთ ხელმისაწვდომი და მაქსიმალურად კომფორტული. ამისთვის ნაბიჯები უკვე იდგმება და ყველა ის საგზაო რეაბილიტაციის პროექტი, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, ეს არ არის, რომ ჩვენ დღეს გაგვახსენდა კოსტავა, მოულწეს ვაჟა გაგვახსენდება და არა, ესე არ არის. ჩვენთან ერთად იცით, რომ მუშაობენ ჩვენ უკვე გვაქვს შუალედური, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც გეგმავთ როგორც მიმდინარე წლის, ასევე მომდევნო წლის ბიუჯეტს. გვაქვს 11 ძირითადი კორიდორი, სადაც ეგრეთ წოდებული ბასლაინები ან BRT, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის სწრაფი გადაადგილების სქემა, რომელიც მიიღწევა ან დახაზვით, ან შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობით, სადაც უპირატესობა ასეთ ახალ გზებზე, ანუ ისეთ გზებზე, როგორცაც ჩვენ მივიღებთ კოსტავა-შარტავას გზას, საფეხმავლო, საველობილიკო და საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის იქნება აბსოლუტური კომფორტი, მაშინ როდესაც შეზღუდვები იქნება პარკინგისთვის და შეზღუდვები იქნება მსუბუქი ავტომობილებისთვის. ვთქვათ, რომ ამ ნაწილში ალტერნატივა გაუჩნდება უკვე თბილისის მომხმარებელს, ღირსეული და თანამედროვე და ანუ ეს არ არის რაღაც ესეთ ვთქვათ მარსიდან მოტანილი ინფორმაცია, ეს არის გზა, რომელიც გაიარა თელმა მსოფლიომ, იმიტომ რომ ჩვენ რო ავიღოთ 20 არა 30 წლის წინანდელი ევროპის დედაქალაქები პარკინგს ვნახავთ ტროტუარებზეც გადავსებულ და არასწორად დაყენებულ მანქანებს, საერთოდ ადგილი აღარ იყო ფეხით მოსიარულეებისთვის, მაგრამ ჩვენ მაინც რეკორდი მოვხსენით, მოდით ვთქვათ, იმიტომ ტროტუარებზე გამთავსდით საერთოდ თავისი ჯიხურებიანად და ყველაფრიანად. ჯიხურების რაშეც იცით, რომ ასე ვთქვათ, ბრძოლა გვაქვს გამოცხადებული იმ კონტექსტში, რომ ცენტრალურ მთავრობასაც მიღებული აქვს უკვე შესაბამისი აქტი, რომელიც სტანდარტებს აწესებს, სად უნდა იყოს ჯიხურები განთავსებული და ვცდილობთ, რომ ახალი ნებართვები არ გაიცეს, ასე ვთქვათ, ახალი უფლებები არ გაიცეს ჯიხურებთან დაკავშირებით იყო რამდენიმე ვთქვათ თემასთან დაკავშირებული საკითხი, რომელზეც ჩვენც მათ შორის მუდმივად ვაახლებით ინფორმაციას, ხომ არ არის საბოლოო გადაწყვეტილება. ალტერნატიული ადგილების მოძიება უნდა მოხდეს იქ, სადაც ნორმებს, რომელიც საქართველოს მთავრობას უკვე დადგენილი აქვს და ფეხით მოსიარულეებს ხელს არ შეუშლის, იქ იყოს განთავსებული, იმიტომ რომ თბილისი ავტოფარეხების ქარხანად გადაიქცევა. უბნებისაც შესაბამისი ისტორია ხა გასაგები არის, რიგ შემთხვევაში ჯიხურების განთავსება ხდებოდა მომხმარებლების, ვთქვათ, სიმრავლიდან, იმიტომ რომ ბიზნეს მოუწევს მესმის, მაგრამ ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზოგადად ჩვენი ქალაქი სამწუხაროდ განვითარდა კერძო ინტერესებზე აგებით და არა საჯარო ინტერესებზე აგებით, იმიტომ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ გადავსებული ქალაქი, ამოვსებული საჯარო სივრცეები, შენობა ნაგებობებით და ეს პრეტენზია, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ქალაქი არ ნიავდება და საჯარო სივრცეები ამოვსებულია ან ავტოფარეხებით, ან ჯიხურებით, იყო ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ კერძო ინტერესებზე ავეგეთ ჩვენ და ანუ ბიზნესის განვითარების რაღაცა მოდელი ჩვენ 20 წლის განმავლობაში დავკარგეთ, ანუ გადავერთეთ მთლიანად ჯიხურებზე და ამ მშენებლობებზე, მაგრამ შესაძლებელი იყო სხვა რაღაც განვითარებულიყო. ამიტომ ეს თუ სწორ ჩარჩოში არ ჩაჯდა ყველაფერი, ერთია რომ დაუშვათ ამას გვავალდებულებს ჩვენი ვალდებულებები საერთაშორისო და ასე შემდეგ და მეორეა ეს ჩვენი საცხოვრისის გაუმჯობესების თემა არის და იგივე თქვენ შუალედური დასმა ახსენეთ და ვიცი რომ საბოლოო იქნება უკვე ძალიან ცოტა მოგვიანებით შუალედური დასკვნის გაცნობის შესაძლებლობა თუ დამუშავების ეტაპზეა, მაგრამ მოკლედ გეტყვით საერთოდ ასე ვთქვათ, ძირითადი მიმართულებები იცით რომ აქ სამი ძირითადი მიმართულებაა, ეს არის სამაშტო სქემები, რა თავისთავში გულისხმობს რომ ინტეგრაცია უნდა მოხდეს მარშრუტების, მაგრამ მარშრუტების ინტეგრაცია აზრი არ აქვს თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ აქვს სათანდო ინფრასტრუქტურა, ანუ ის სწრაფად თუ არ გადაადგილდება და მარტო არ გადაადგილდება ზოლში. შესაბამისად, სამაშტო სქემების გარკვეული მონახაზი გვაქვს და ამაზე ვმუშაობთ სამაშტო კომპანიასთან ერთად და ჩვენ პრაგმატიკებთან ერთად. აქ იყო თქვენ წინა სტუმრობაზე გითხარით გათვალისწინებული სქემა, როდესაც მეტრო, ავტობუსი და სამშობლო ტაქსი ერთი გადახდის სისტემასთან ერთად ერთმანეთის კონკურენციაში არ შედიოდნენ და ერთმანეთს ჯაჭვს ქმნიდნენ. ეს
ამაზე ეს არის სამაშტო სქემა, თუმცა სამაშტო სქემისთვის ეს სწრაფი გადაადგილების კორიდორები ჩვენ უნდა გქონდეს, რომელსაც ჯერჯერობით 11-ს ვითვლით. ასევე გვაქვს წინასწარი ინფორმაცია, იცით რომ წელს 90 ავტობუსი უკვე შეძენილია და 2020 წლით ჩვენ თლიანად არსებულ ავტოპარკს განვაახლებთ თლიანად, თუმცა აი ზომის ავტობუსებსაც ჩვენ ვყიდულობთ 8, 10 და 12 მეტრიანით, ჩვენ უკვე დაახლოებით 10,000-ით მეტი გზავის გადაყვანის საშუალება ექნება ჩვენ ტრანსპორტს, თუმცა ეს ბუნებრივია საკმარისი არ არის, როცა ჩვენ ვამბობთ რომ თბილისელებო ჩვენ გთავაზობთ უფრო სწრაფი გადაადგილების საშუალება, შესაბამისად უყურეთ როგორ გადაადგილდება თუმცა ადგილების რაოდენობაც უნდა შესთავაზო, ხო, რომ მეტი იყოს. საერთოდ გავამოხმარებიდან თუ გადავა უფრო პერიფერიულ ნაწილებში. არა, თბილისთან ბოგდანებს ჩვენ ვეღარ დავინახავთ ვერა და რაც შეეხება უკვე მეორე ეტაპისთვის, ანუ პირველი რეკომენდაციები რაც გვაქვს ეს მერმაც და პრემიერმაც უკვე დაანონსეს, ეს არის 18 მეტრიანი ან უფრო დიდი ზომის ეგრეთ წოდებული გარმოშკიანი ავტობუსები, რაც ბავშვობაში გვახსოვს თბილისში დადიოდა. ეს უკვე ისეთი რაოდენობის მგზავრთანაკადის გადაყვანის საშუალებას მოგცემს დაახლოებით 200-მდე ასეთი დამატებით ავტობუსი, რომ პრაქტიკულად ეს პრობლემა თბილისში რამოდენიმე წელიწადში გადაწყდება. განახლების შემდეგ ჯამში დაახლოებით რამდენი ავტობუსი იმოძრავებს ქალაქში? 1000-მდე ახლოვდება, ხო? დაახლოებით 1000-მდე და პლუს 900-ია ესეა, თუმცა ეს ის ბოლო მონაცემით ზუსტი ინფორმაცია გვექნება, თუმცა ბუნებრივია, ეს არნიშნავს, რომ სამაშტო ტაქსები და ასე ვთქვათ კომპანიის საქმიანობა იხურება, არა, ჩვენ მათთან თანამშრომლობთ და მათაც ძალიან კარგად ესმით, რომ მათი ავტოპარკიც აბსოლუტურად გასანახლებელია, იმიტომ რომ ძალიან უჭირს ტექნიკური დათვალიერების გავლა, როგორც მათ ავტომობილებს, ასევე უჭირს ტექნიკური დათვალიერების გავლა ჩვენ ბოგდანებს. და რო არაფერი ვთქვათ, ზაფხულში კონდიცირება, ახლა ვაიძულებთ ჩართონ კონდიციონერი, მაგრამ გამოდის წყობრიდან და ანუ კლიმა კონტროლზე ძალიან რთულია, თან სტანდარტსაც ვერ აწესებ ასეთ ავტომობილებში, იმიტომ რომ ვერ ზომავ ტემპერატურას შიგნით და გარეთ, როგორც ეს მაგალითად მანის ავტობუსში მუდმივად შეგვიძლია დააყენო და არის და იგივე გრადუსი. ანუ ეს რა ვიცი, ალბათ აბსოლუტურად გამოსულია წყობრიდან. შესაბამისად, სამაშტო ტაქსების ადგილი, ჩვენ ვფიქრობთ და უკვე წინასწარი მონაცემები გვაქვს, იქნება გარკვეულ კორიდორებში, სადაც ისინი უზრუნველყოფენ დაერთებას, ეგრეთ წოდებულ წვდომას ავტობუსების ძირითად ხაზებზე და მეტრო სადგურებზე, რომელიც როლი ექნებათ უფრო ერთი წერტილიდან მეორე ისინი ერთმანეთის კონკურენტები არ უნდა იყვნენ. ერთ მეტროზე ბოლო კითხვას დავსვამ, ისე უნდა გავიხსენოთ ჩვენ ეს მომენტი, რომელიც ამ ეთერში საუბრობთ, რომელიც აღნიშნავდა, რომ თქვენ ნაწილობრივ დაადასტურეთ კიდეც ის ვერსია, რომელიც ახლა უნდა ვიკითხო, რომ თუ რკინიგზის იმ ხაზს გამოვიყენებთ, რომელიც დღეს და აღმოსავლეთ საქართველოს მიმართულებით არის მეტროსთვის, მაშინ ის რკინიგზისთვის გამოუსადეგარი იქნება და უნდა შევარჩიოთ ისეთი ამ შემთხვევაში ვაგონები და ელმავალი, რომელიც ამ ფუნქციას არ დააკარგუნებს რკინიგზას. არის თუ არა ეს კრიტერიუმი გათვალისწინებული იმ მოკვლევაში და იმ სქემაში, რომელზეც დღეს მერია მუშაობას ფაქტობრივად ეხლა იწყებს? ტექნიკურ დათვალიერებას მიდის ძალიან აქტიური მუშაობა ეგრეთ წოდებული მიწისა და მეტროსთან დაკავშირებით. ეს იქნება ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა პლუს პროექტირება, რომელიც ასე ვთქვათ, იგივე feasibility ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის გარკვეულ კომპონენტებს შეიცავს, რომელიც ზუსტად გვეტყვის როგორც კორიდორს, ასევე ზუსტად გვეტყვის ყველა იმ სპეციფიკაციას, რომელიც საჭირო იქნება მგზავრთა ნაკადის გადასაყვანად. ერთი რამ მინდა თქვა, რომ ეს ასე ვთქვათ რეკომენდაცია მათ შორის გენერალურ გეგმითაც გვაქვს ჩვენ მიღებული, თუმცა ბუნებრივია კვლევა აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გენერალური გეგმით აი ის ტერიტორია, ასე ვთქვათ, სამგორიდან აეროპორტამდე მაღალი ინტენსივობის, მაღალი განაშენიანების უბნად ეგრეთ წოდებული სიტის ფარგლებშიც კი ფარგლებში სიტადაც კი თბილისის სიტად ასე ვთქვათ მოვიაზოთ, იმიტომ რომ იქ მოგცემს ჩვენ უფლებრივი ზონირების უკან რომ მაღალი ინტენსივობის განაშენება მიიღოთ, შესაბამისად პრიორიტეტია ბუნებრივია გარდა იმისა, რომ საზღვაო ტრანსპორტს მოვისაგლისებთ იმ ტერიტორიაზე და სოფლიოში არ არსებობს ქალაქი განვითარებული, რომელსაც აეროპორტიდან იქამდე მარტო ან ტაქსი ან ნახევარსაათში ერთხელ ავტობუსი გადაყავს, ეს სრულად წარმოუდგენელი, ან რამდენი ავტობუსი უნდა მივამაგროთ აეროპორტს, რომ სულ მოყავდეს ადამიანები, ან ის ტერიტორია გასავითარებელია საზოგადოების საქმიანი ზონები, ასე ვთქვათ, მაღალი შენობები და ტრანსპორტისადმი ხელმისაწვდომობა, ანუ ეს ის კორიდორი იქნება, რომელსაც ფიქრობ, რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს და თბილისის იმ მიმართულების, აღარ არის თბილისში, ცენტრალურ თბილისში ადგილი თუ შემომჩნია. და მithumetes საჭიროება არის. მე წარმატება მინდა
შეგისურვეთ, იმიტომ რომ ამ პროექტებთან დაკავშირებით დიდია ინტერესი, მოლოდინი და იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში გვექნება კიდევ განახლებული ინფორმაცია, მით უმეტეს, რომ მერის სამსახურების მხრიდან არასდროს კომუნიკაციაზე უარი ფაქტობრივად არ მიგვიღო და მადლობა კვლევის პასუხიც არის ასევე ძალიან საინტერესო იქნება. მადლობა თქვენ მუდმივი თანამშრომლობისათვის. მაია ვითაძეს თბილისის მერის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილოში და ძალიან კარგი თემით უნდა გავაცილოთ ის სტუდიიდან. სპილო გრანდმა ურთულესი ოპერაცია წარმატებით გადაიტანა. ის დაძინებიდან დაახლოებით 3 საათში თავისი წამოდგა ფეხს, რაც 5 ტონიანი სპილოსთვის გმირობის ტოლფასია. თურმე სპილო საერთოდ ვერ იტანს სწოლას, რადგან მე ადგომა უჭირს. გრანდმა კი ყველა ძალა მოიკრიბა და ნარკოზის შემდეგ მაყურებლები, ვეტერინარები და BBC-ის ჟურნალისტები გაახარა და გააოცა. ბოლოს ესე ვიზები ნერვიული არც მახსოვს სიმართლე გითხრა, ბევრი ადამიანი ადევნებდა თვალს ზოოპარკის სოციალურ ქსელს, სადაც ლაივ რეჟიმში შეგვეძლო გრანდის ოპერაციისთვის თვალი მიგვედევნებინა. გრანდის შესახებ სრულიად საქართველოს გაიგო მის ოპერაციაზე ბევრიც ნერვიულობდა ჩემი სვავით. ვერც ნინი ლონგურაშვილმა მოისმენა და ედგარ ყაზახაშვილთან ერთად 2 დღე ზოოპარკში იარა, რადგან ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. მოდი ახლა ნინის მიერ მომზადებული გრანდის ბიოგრაფია და მისი და მისი მეუღლეს შორის არსებულ რომანზე ძალიან სახალისო და საინტერესო სიუჟეტი ვიხილოთ. გრანდის თავს 2 ამბავი ერთდროულად დაატყდა. ერთი რომ ურთულეს ოპერაციას ვაშკაცურად უნდა გაუმკლავდეს და მეორე BBC მასზე დოკუმენტურ ფილმს იღებს. გრანდს არჩევანი არ დაუტოვეს, ორივე შესაძლებელია და ახლა მისი მთავარი საფიქრალი ოპერაციის წარმატებით დასრულება და იმაზე ნერვიულობა როგორ გამოჩნდება BBC-ის კადრებში. საქმიანი დილის კამერა ოპერაციამდე 1 დღით ადრე გრანდის სამფლობელოში შეიჭრა. როგორც აღმოჩნდა, არც ისეთი მშვიდი ყოფილა ეს ჩვენი ძიმეწონიანი გრანდი. ახლოს ნუ მიდიხართ რა. კი, გადარჩეთ ახლა, თორე შეიძლება კამერების გარეშე დარჩეთ. თუმცა ვითვალისწინებთ, რომ მეორე დღეზე ის ჩვენზე მეტად ნერვიულობს. ამიტომ მის ჩუმად გადაღებას ვაშლებით შემოტყვება ვამჯობინეთ და კოლიამაც მისადმი სიყვარული გაგვიმხილა. 20 წელიწადია ამათული და ჯეჯერით შეჯვარდა და მაგის გულზე ოპერაცია გავაკეთეთ, რომ რამე ხდეს მისანაიჭო, რომ პატარა ციხილეთ, პატარა სპილოი. ძირთადად თივას ვაჯეთ მე ბოსტონეულის, რომელიც ბოსტონეულში შედის, ვაშლი, სტაფილო, ჭარხალი, კომბოსტო და ამისანაი. მოდი, მაშინ ახლა ვეგეტარიანელი გრანდი უკეთ გავიცნოთ. გრანდი სამყარო 1995 წელს მოევლინა. 23 წლის სპილო ჯერ მოსკოვს ეკუთვნოდა, შემდეგ ერევანს და საბოლოოდ თბილისის ზოოპარკში დაიდობინა. გრანდი 5 ტონამდეა, მისი სიმაღლე დაახლოებით 3 მეტრი, ხოლო სიგრძე 4 მეტრს აღწევს. გრანდმა არც კი იცის, რომ მის გამო ზოოპარკში პრესკონფერენცია გაიმართა. გამოცდილი ვეტერინარები ჩამოვიდნენ და მას BBC-ის გადამღები ჯგუფიც ეწვია. მედიის წარმომადგენლებს გარკვეული რეგულაციების დაცვით გვიწევს სპილოს ოპერაციის გადაღება, ამიტომ დროს არ უკარგავთ და იქამდე სუროკ გურიელიძეს რისკებზე ვაყოლებთ. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რისკი სწორედ ეს გამოწვეული არის მისი წონისაგან, რადგანაც დიდი ხნის განმავლობაში წოლა მისთვის არ შეიძლება და შემდეგ ოპერაციიდან თავარი არის, აი ნარკოზიდან გამოსვლის შემდეგ, რომ თავარი არის, რომ სწრაფად მაქსიმალურად სწრაფად ავაყენოთ ფეხზე. სპილო ზოგადად უჭირს ხოლმე ათქომა, ამიტომ ის ძალიან იშვიათად წვებიან და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ნარკოზის შემდეგ კიდევ უფრო გართულებულია ხოლმე. ამიტომ ჩვენ არ ვიცით ხო ყველაფერი რა შეიძლება იყოს არსებობს მოულოდნელობებით, მაგრამ ის რაც შესაძლებელია რომ გაგვესწრაფოს ყველაფრისთვის მზათა ვართ. ვეტერინარებს წინ დიდი და სარისკო ოპერაცია ელით. ნერვიულობა იგრძნობა, მაგრამ მათ ძიმეწონიან ცხოველთან ურთიერთობის დიდხნიანი გამოცდილება აქვთ. რადგან სამხრეთ აფრიკული ვეტერინარული სკოლა ერთ-ერთი ძლიერი არის მსოფლიოში, სპილოებთან ურთიერთობა მათ არ უყვირთ, რადგან მათთვის სპილო დაახლოებით რომ ვთქვათ ისეთივეა, როგორც ჩვენთვის ძროხა. ასე რომ სპილო გრანდი გამოცდილი ვეტექიმების ხელშია. წინ ურთულესი ოპერაცია გველის, თუმცა ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, სხვა გამოსავალი არ გვაქვს. რისკი დიდია, სპილოს დაძინება 3 საათზე მეტხანს არ შეიძლება, თუმცა ჯერ არ ვიცით, რამდენი ხანი მოგვიწევს მისი დაძინება. შესაძლოა წამლის დამატება მოგვიწიოს. არც ის ვიცით, დაძინების შემდეგ როგორ პოზაში დაწვება. ბევრი ნიუანსია, რასაც წინასწარ ვერ გათვლით. იმედი გვაქვს, ყველაფერი კარგად ჩაივლის და ცხოველის ორგანიზმი გაუმკლავდება ასეთ რთულ ოპერაციას. გრანდის ოპერაციისთვის ამზადებენ, სანამ სიახლეები გვეწოდინება 1-2 სიტყვით გრანდის და მისი მეუღლის ურთიერთობაზე მოვყვეთ. მოკლედ ამბავი იყო ასე. გრანდის ჩამოყვანამდე ზოოპარკს 2 სპილო ჰყავდა, მალკა და მისი ნაშიერი ბუნკა. მალკა ადრე დაქვრივდა, მაგრამ უბედურებამ წელში არ გატეხა და ვაშკაცურად გაართვა თავი ოჯახურ საქმეებს. რადგან მალკას შვილი მამრობითი სქესის წარმომადგენელი იყო, სანამ სრულწლოვანი გახდებოდა, ის ერევანში გაამგზავრეს. მაგრამ მალკა ჯანმრთელი და ნაყოფიერი მდედრია, ამიტომ ასე გაუთხოვარს ზოოპარკი ვერ დატოვებდა. ხოდა გამოჩნდა პომპეზური გრანდი.
გრანდიც. ზოოპარკში ვერ ამბობენ, რომ ისინი ერთი ნახვით გამიჯნურდნენ. თუ ჯერ დამეგობრდნენ და მერე მიხვდნენ, რომ ეს ურთიერთობა მეგობრობაზე მეტი იყო. ფაქტია, რომ ერთმანეთს კარგად შეეწყნენ. მოსახდენი კი მოხდა, მაგრამ შედეგი არ ჩანდა. თან გრანდისთვის ოპერაცია აუცილებელი იყო. ამიტომ სთხოვეს, რომ ცოტა ხანი მოეცადათ. გრანდს პირველი ოპერაცია წარმატებით ჩაუტარდა. ახლა მეორე ეშვი არ ასვენებდა და ამ ოპერაციის ჯერიც დადგა. მაგრამ შვილის გაჩენის სურვილით ანთებულ წყვილს იმედს არ უკარგავენ და კეთილის მსურველები ასე ანუგეშებენ. თქვენ არ ინერვიულოთ, ყველაფერი იქნება თავის დროზე. აი ამ ოპერაციამ მშვიდობით ჩაიაროს და მერე ყველაფერი მოგვარდება. თქვენ გაყოლებათ უამრავი შვილები, შვილიშვილები, შვილთა შვილები, იმათი შვილები და მთელი ქვეყანა თქვენ იქნებით. ხუმრობა იქით იყოს და მართლაც სჭირდებათ გამრავლება. სპილო ხომ გადაშენების პირას მყოფი უზარმაზარი ცხოველია. ამიტომ ოპერაცია აუცილებლად წარმატებით უნდა დასრულდეს. გრანდის ოპერაციას სოციალური ქსელის საშუალებით ვადევნებდით თვალს. როგორც აღმოჩნდა, ბევრი მხარდამჭერი გამოუჩნდა სპილოს, ბევრი ამხნევებდა, ნაწილი კომენტარების სახით, ნაწილმა ზოოპარკში მიეკითხა და შორიდან ანუგეშებდა. დაახლოებით 3 საათიანი ურთულესი ოპერაციის შემდეგ გრანდის წამოდგომამ ოვაციები დაიმსახურა. მოკლედას, გრანდის ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. ახლა კი დროა დაველოდოთ, როდის გააცნობს BBC ქართველ გრანდს მსოფლიოს. თბილისის ზოოპარკის ცხოველები კარგად მუშაობენ ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. ჯერ იყო და ბეგიმ უცხოური პრესა სრულად ააჭრელა მისი ქალაქში გამოსეირნებით. ახლა ჯერი გრანდზე მოვიდა. თბილისის ზოოპარკის ბინადრები ქვეყნის პოპულარიზაციის სამსახურში დგანან. არსებობს თუ არა სახელმწიფო ზედამხედველობის სერვისის კანონმდებლობაში ხარვეზი, რაც კომპანიებს პრობლემებს უქმნის. ამ კითხვაზე შევეცდებით პასუხის გაცემას ადვოკატ მარიკა არევაძესთან ერთად, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. კანონმდებლობით როგორც იურისტები განმარტავენ, სერვისი, რომელიც რამდენიმე პაკეტს აერთიანებს, შემოწმების რამდენიმე ფორმასაც მოიცავს. იურისტები ამბობენ, რომ რიგ შემთხვევაში პრობლემა კომპანიის საქმიანობის ორჯერადი შემოწმებისას დგება, როცა პირველი შემოწმების 120 დღიან ვადაში ვერ ჩატევის შემთხვევაში კომპანია ჯარიმდება და რეალურად თავად კომპანიას უწევს ამ აქტის მისაღებად ხვეწნან. მარიკა არევაძეს ადვოკატს მასპინძლობ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი უფრო ვრცლად ავუხსნათ მაყურებელს, რასთან გვაქვს საქმე, რა სერვისის მიღებაზე ვსაუბრობთ და რეალურად რა ჯარიმებზე და სანქციებზე, ან ამ სერვისის გადახდილი თანხის შესაბამის მომსახურებაზე გვაქვს დღეს პრობლემები. მოგესალმებით პირველ რიგში მერიის არქიტექტურული, ანუ მუნიციპალიტეტის მერიაში არსებობს შესაძლებლობა, რომ სამშენებლო კომპანიამ ან თუნდაც კერძო პირმა, რომელიც უბრალოდ საკუთარ სახლს იშენებს, მშენებლობის პერიოდში ისარგებლობს მომსახურებით, სახელმწიფო ტექნიკური ზედამხედველობის მომსახურებით, რომელშიც ბუნებრივია გარკვეული საფასურის გადახდა უწევს. ამ საფასურის ოდენობებს ადგენს საკრებულოს დადგენილება, რომლის შესაბამისათაც განსაზღვრულია, რომელი კლასის შენობაზე და ჯერადობით რამდენი მომსახურების მიღება უნდა, იმის მიხედვით რამდენია საფასური. ეს საფასური იწყება 300 ლარიდან 12000 ლარამდეც კი ადის გააჩნია კლასს და ჯერადობას. რამდენი შემოწმეს. ამ იმის მიხედვით რეალურად ამ სერვისში რა მოიაზრება, როდესაც მშენებელს შეუძლია რომ ისარგებლოს ინსპექციის მომსახურებით, რამდენად შეესაბამება მისი მშენებლობა საპროექტო დოკუმენტაციას და ხომ არ არის პროექტის გადაცდენა რაიმე, რაც მერე საჭიროებს დამატებით დოკუმენტაციის წესრიგში მოყვანას და კორექტირებული პროექტის შეთანხმებას. იმიტომ რომ ჩვენ მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად ვიცით, რომ თუ კი მოხდება პროექტისგან დარღვევით მშენებლობა, ზედამხედველობის სამსახურს ამჟამინდელ ინსპექცია შეუძლია რომ პირდაპირ ჯარიმა დააკისროს კომპანიას და ჯარიმის გადახდამდე ვეღარ მოახდენს ის პროექტის კორექტირებას. სანქციების თავიდან არიდების მიზნით არის სერვისი. სანქციების კანონიერად თავიდან არიდების მიზნით კარგი რგოლია ერთი შეხედვით, რო თქვა გაჩენილი მერიაში. თუმცა სად არის პრობლემა? ხო, თუმცა სად არის პრობლემა? სამშენებლო კომპანიები, როდესაც იხდიან 2 ან მეტ, ანუ ამ დადგენილების საკრებულოს დადგენილების მიხედვით შესაძლებელია ერთხელ სერვისის მიღება, შესაძლებელია წელიწადში 2 ჯერ სერვისის მიღება, შესაძლებელია 2 წელიწადში 4 ჯერ სერვისის მიღება. აი სწორედ 2 ჯერ და 4 ჯერ, როდესაც ხდება მომსახურების საფასურის გადახდა, იქ ხდება ყველაზე მეტი პრობლემა
პრაქტიკაში. და რას მოიცავს ეს? როდესაც როგორ ხდება ახლა პროცედურულად რო აგიხსნათ კომპანიას, რომელსაც უნდა რომ ისარგებლოს ამ სერვისით, მიდის მერიაში, წერს ამ ინსპექციაში შესაბამის განცხადებას 5 დღის ვადაში, ის მიიღებს პასუხს, ინსპექცია უფლება შესაძლებელია თუ არა რომ მას განუხორციელოს ეს მომსახურება და ამის შემდგომ უნდა გადაიხადოს შესაბამისი გადასახადი. პირობითად ავიღოთ ახლა ჩვენ 2 წელიწადში 2 მომსახურების მიღება. როგორც კი მოხდება გადასახადის გადახდა, ანუ მოსაკრებლის გადახდა, პირველ შემოწმებაზე მალევე ხდება მოსვლა ამ ინსპექციის. ისინი უწერენ, ასე ვთქვათ, იმ პრობლემებს, თუ რა არის გამოსასწორებელი და 120 დღიან ვადას უნსაზღვრავენ იმისათვის, რომ მოხდეს შემდგომ ამ პრობლემის აღმოფხვრა. ამ 120 დღის ვადაში კომპანია ვალდებულია, რომ მოახდინოს პროექტის კორექტირება და ახალი ნებართვის, ან კორექტირებულ პროექტზე ნებართვის მიღება არქიტექტურის სამსახურიდან. ამ ვადის შემდგომ უკვე მეორე დროდესაც უწევს კომპანიას სურს, რომ მოვიდეს და სერვისი მიიღოს. მან დიკარგება უკვე მომსახურება და რატომ? რა იგულისხმება მომსახურების დაკარგვაში? ორჯერადში ხომ მქონდა თანხა გადახდილი სერვისის მიღებაში. სავარაუდოდ არ ყოფნით ადამიანური რესურსი, არ შრომითი რესურსი და ვერ ახდენენ ამ ვალდებულებების შესრულებას. ამიტომ სხვადასხვა მიზეზის გამო იწელება დროში ეს მეორედ მოსვლა და 1 წლის ვადა როგორც კი გავა, ეუბნებიან რომ თქვენ ეს ვადა გაუშვით, თქვენ მანამდე უნდა მოგეთხოვოთ და ამიტომ ჩვენ აღარ მოვალთ მომსახურების გასაწევად. ვადა არის და მეორე დროში ჭიანურდება მერის წარმომადგენლების მხრიდან სერვისის წარმომადგენლების მხრიდან მისვლა ადგილზე და ნახეთ როგორი კი უარისხმის მიზეზი ხდება, უბრალოდ აი ყურადღების მიღმა აქვს დარჩენილი ეს ამბავი, იმიტომ რომ მაინდა-მაინც არ საჩივდება, ჩემთვის გასაკვირია რატო არ საჩივდება ამ სამშენებლო კომპანიების მხრიდან მსგავსი რამ. ჩვენ გვაქვს ახლა ერთი პრაქტიკული შემთხვევა, რომელსაც სავარაუდოდ თუ არ მოხდა ან თანხის უკან დაბრუნება, ან სერვისის რეალურად გაწევა, სავარაუდოდ წავალთ მე სასამართლოში. თუმცა პრობლემა უფრო ესეთი რაკურსით რო დავინახოთ, ანუ სამშენებლო კომპანია იხდის თანხას სერვისში, ღებულობს ნახევარ სერვისს, შესაძლებელია ის დამატებით დაჯარიმდეს კიდევაც, თუ კი ვადაში ვერ ჩაეტია, მეორედ როდესაც ითხოვს ადგილზე მოსვლას, არ მოდიან ადგილზე და გამოდის რომ შეიძლება გადაიხადოს ჯარიმაც, იხდის სერვისის საფასურს და სერვისი სრულად ვერ ღებულობს. ავტომატურად და აუცილებელი არის პირდაპირ ორის გადაიხადო თუ შეიძლება ჯერ ერთი და შემდეგ მეორე. ამ შემთხვევაში უფრო დაცულად იქნება. საერჩევ ორივეს ერთად იხდი წინასწარ. ჯერ ერთი რო აირჩიო და თუ ესეთი რისკები ახლავს მეორე კლასების მიხედვით ნაწილდება ვალდებულება სავარაუდოდ ჩამოწმების რაოდენობის მიხედვით როგორც მიხვდი, ხო? არა, ნებისმიერ კლასზე შესაძლებელი მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე კლასზე შესაძლებელია კომპანიამ აიღოს სერვისი ან წელიწადში 1, წელიწადში 2, 2 წელიწადში 4. გააჩნია ახლა თუ დიდი მშენებლობა არის, შეიძლება 2 წლიანიც დასჭირდეს. ძირითადად არის ხოლმე წელიწადში 2, რომელიც ერთხელ მოდიან შემოწმებაზე და მეორე არ მოდიან. იმ არგუმენტების გარდა, რომელიც მოგისმენიათ წარმომადგენლების მხრიდან ან კომპანიების წარმომადგენლების მხრიდან, რომლებიც განმარტავენ რაში მდგომარეობდა ეს პრობლემები. გადმოსახედიდან, თქვენი გადმოსახედიდან და თავად მშენებელი კომპანიების გადმოსახედიდან რა არის პრობლემა? ეს გამიზნული ვთქვათ ჩავარდნები არის, თუ ეს არის იგივე შესაბამისი კადრების არარსებობა, ან უბრალოდ ვერ მომსახურება იმ რაოდენობის ვთქვათ დაკვეთის, რომელიც დღეს არსებობს. სავარაუდოდ ეს არის მენეჯმენტის დიდი პრობლემა და სავარაუდოდ არის ადამიანური რესურსის და პროფესიონალი კადრის ნაკლებობა და მერია რეალურად ინსპექცია უბრალოდ ვერ წვდება მომსახურებას, რომელიც დაკვეთაც ხორციელდება მისთვის. თუმცა აქ გვაქვს მეორე მხარე, რატომ იღებს იმდენ მომსახურების საფასურს ან იმდენ დაკვეთას, რის შესრულებას მას არ შეიძლება რომ მერიამ შეარჩიოს დაკვეთების მიღება. ეს ხო რიგითობის მიხედვით სანამ არის იმდენი საქმე, რამდენსაც ემსახურებიან, მოემსახურონ და როცა ეს საქმე ამოიწურება, შემდგომ მიიღონ დანარჩენი. ანუ ეს რომ ადამიანური რესურსი არ ყოფნის, ეს თქვენი ვერსია არის თუ უბრალოდ სხვა ყველა ის გამოირიცხა გარემოება და აქამდე მივიდა, არამედ ფედერალური სხვა ფიქრობთ ამ არსებობს თორე ალტერნატიული ვერსია გარდა ამისა, თუ რატო შეიძლება არ მოდიოდნენ ასე პროცესების სახსასრულებლად მე ის წარმომადგენლები, ანუ სხვა რამის ბრალიც ხო არ არის თქვა ამის კითხვა მინდა. მე ხმეც ანუ ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით, ანუ პრობლემა არის ის, რომ სერვისი რეალურად, რომელიც გაწევასაც კისრულობენ პასუხისგებლობას, ამ ეს სერვისი არ სრულდება. გარდა ამისა, ამ ხრივ სამშენებლო კომპანიებთან მიმართებით და არა მხოლოდ სამშენებლო, ვინაიდან იქ შეიძლება კერძო სახლით მესამე კლასში გავიდეს გაბარიტებიდან გამომდინარე, ხო, თავისი სიდიდიდან გამომდინარე. გაზრდილია ყველანაირი მომსახურების ფასები. იგივე რომ ავიღოთ თუნდაც
დაჯარიმების შემთხვევებში ჯარიმა ადრე თუ იყო მესამე კლასზე 3000 ლარი, მეოთხე კლასზე 5000 ლარი, ეხლა არის 10000, 15000 ლარი. ანუ გაცილებით გაზრდილია ეს ჯარიმების ოდენობა. ეს მომსახურების საფასურის ღირებულებების გაზრდილია. ზუსტად იგივე 1 წლის წინ თუ კი წელიწადში 2 მოსვლაზე იხდიდა კომპანია 2000 ლარს, რომელიც 1500 მეტრზე ხორციელებს მშენებლობას. დღეს უკვე 6000 ლარია ამის მომსახურება. ანუ ეს სერვისები იზრდება. ინსპექციისა და საერთოდ თბილისის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის ერთ-ერთი მთავარი შემავსებელი წყარო ზუსტად არის სამშენებლო კომპანიები, სადაც ძალიან დიდი თანხა შედის და ყველაზე ნაკლები სერვისი მიეწოდებათ მათ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ გამოასწორონ ეს პრობლემები და აღმოფხვრან მოსაკრებელთან დაკავშირებით მინდოდა კიდევ მეთქვა, ესეც საკმაოდ გაზრდილი მოცულობით ხდება, ვინაიდან მოსაკრებელის არის პროექტის შეთანხმების ეტაპზე, როცა ათვისებული კალორი კოეფიციენტისათვის ხდებოდა მოსაკრებლის გადახდა, პირობითად რომ ავიღოთ, თუ კი კორპუსის მაგალითზე რომ განვიხილოთ, კორპუსი იკავებდა ძირზე 600 კვადრატულ მეტრს, მაშინ იხდიდა 600 ლარს პროექტის შეთანხმებისას ათვისებულ კალორი კოეფიციენტის ანაცვლოდ. ეხლა 600 კვადრატულზე თუ დგას 10000 კვადრატული მეტრის მთლიანად შენობა ნაგებობა, 10000 უნდა გავამრავლოთ 4-ზე და იხდის იმდენ თანხას. გასაგებია, როდესაც გარკვეული ცვლილებები განხორციელდა მერიაში, მათ განაცხადა რომ დაამატებდნენ კადრებს კიდევ ამ სერვისების შემოწმების. ნახოთ რამდენ ხანში მოხდება ფაქტია რომ საჭიროება დგას და კონკრეტული პრობლემები არსებობს. ერთ კონკრეტულ დავასთან დაკავშირებით თუ კი რაიმე სიახლე იქნება, ნამდვილად кейსური იქნება და ვფიქრობ რომ ამაზე აუცილებლად ჩვენი მაყურებელი საქმის კურსში უნდა იყოს. მარიკა არევაძის ადვოკატს მას მიზლობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას ამ თემაზე ყურადღების გამახვილებისათვის. ჩვენ პრინციპში ისევ მშენებლობაზე, დეველოპერულ სექტორზე და ძალიან საინტერესო თემაზე გავაგრძელებთ. რეკლამის შემდეგ საუბარს უკვე ლიკა ქარდოვას რუბრიკის დრო არის და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ტერასა ჯგუფი. კომპლექსში დირსი ქალაქში სტარტაპებისათვის და მეწარმეებისთვის სამუშაო სივრცე მოეწყობა. სამშენებლო კომპანიამ გადაწყვეტილება დამწყებ ბიზნესებისათვის ხელშესაწყობად მიიღო. ამაზე ჩვენ მხოლოდ მცირე ანონსი გქონდა, BMG-ს მკითხველი წაიკითხავდა კიდეც ამარაჩვეულებრივ ამბავს, თუმცა ვინ და როგორ გამოიყენებს ამ შესაძლებლობას, ამაზე უფრო დეტალურად და მეტ ინფორმაციას ლიკა ქარდავას რუბრიკაში დღეს მისი სტუმარი ქეთი ფაჩულია, ჯორჯია-დირსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ისაუბრებს. მივესალმები ქეთისაც და ლიკასაც და წარმატებულად დიდი მადლობა ანი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართლაც რომ ძალიან საინტერესო ექსკლუზიური შეთავაზებით გვესტუმრა ჩვენ კომპანია ჯორჯია, პროექტი დირსი და ეს შეთავაზება არის, ასე ვთქვათ, სოციალური პასუხისმგებლობის საუკეთესო მაგალითი, რომელიც ეხმარება, როდესაც ბიზნესი ეხმარება დამწყებ ბიზნესებს. თან იმ ფონზე, როდესაც საქართველოს doing business-ში დაწინაურდა მე-6 პოზიციაზე და ამ დაწინაურების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმი იყო ახალი ბიზნესების დაწყება, ალბათ მაყურებელი დამეთანხმება, რომ ბიზნესის დაწყებასთან ერთად მისი შენარჩუნება არანაკლებ მნიშვნელოვანია. სწორედ აი ამაზე მორგებული პროდუქტი ძალიან დროულად წარმოადგინა კომპანია დირსმა. ქეთი, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად, ჩვენთან სტუმრად. გაგვაცანი რაშია თქვენი შეთავაზება და რას თავაზობთ? აი ამ ასე ვთქვათ, მომავალ ზალას, რომელმაც უნდა შექმნა საინტერესო ბიზნესები და ჩვენი ეკონომიკა გააძლიეროს. კომპანია ჯორჯია-დირსი მცირე მეწარმეებს, სტარტაპერებს ასთავაზობს ყველაზე ხელმისაწვდომი შეთავაზებით ვართ მათ მიმართ და თავაზობთ ჩვენს ქალაქში სამუშაო სივრცეებს. ჩვენ ამ პროექტის პრეზენტაცია გავაკეთეთ 13 ოქტომბერს სტარტინ ჯორჯიას გამოფენაზე, სადაც სპეციალურად ყველაფერი იყო მოწყობილი სტარტაპერებისთვის. საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ჩვენ შეთავაზებას და ახლა უკვე მინდა რაღაცნაირად შევაჯამო ეს ჩვენი ურთიერთობა, რაც 13 ოქტომბრიდან დაიწყო უშუალო სტარტაპერებთან ერთად. უამრავი სტარტაპერი გამოეხმაურა ამ ჩვენს ინიციატივას. ეს არის ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ყველაზე ხელმისაწვდომი შეთავაზება სტარტაპერებს. ეს არის ჩვენი წვლილი მცირე ბიზნესის განვითარებაში და რაც მნიშვნელოვნად გასაზღვრავს, რა თქმა უნდა, ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, ჩვენ ეს გრად გვჯერა და ამიტომ ხარდამხარ მცირე ბიზნესის მხარდასაჭერად დირსი თავის ქალაქში სთავაზობს სტარტაპერებს სამუშაო სივრცე
წლებს და შემდგომარეობს პირობები. ველოდები პირველი წელი მოგეხსენებათ საკმაოდ რთულია ბიზნესის დასაწყებად, უამრავი გამოწვევა უნდა დაძლიონ სტარტაპერებმა და ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი გამოწვევა არის სამუშაო სივრცის კომპონენტის პრობლემის გადაჭრა, მოგვარება და სწორედ აქ ვფიქრობთ, რომ კარგი შეთავაზება, ერთი წელი, ერთი ლარი. ეს არის ჩვენი სიმბოლური თანხა მათთვის. დიახ, ეს არის ჩვენი შეთავაზება, ნამდვილად ყველაზე ხელმისაწვდომი, ეს არის სრულად სოციალური პასუხისმგებლობა და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, ვფიქრობ, რომ ეს მათი წარმატებული სტარტისთვის არის ჩვენი ხელგაწყვილი და ვფიქრობ, რომ დირსის ქალაქში სტარტაპერებს წარმატებული სტარტი ექნებათ და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. ძალიან კარგი კეთი, არაჩვეულებრივი შეთავაზება. მე პირადად საკუთარი გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა, რომ ბიზნესისთვის პირველი წლები გაცილებით უფრო ესეთი კრიტიკულია და მისთვის დაზოგვა თანხების ისეთი როგორც არის იჯარის თანხა, საკმაოდ აწვება ხოლმე ბიზნესს. ეს არის ძალიან კარგი შეღავათი, რომელიც შეიძლება, ასე ვთქვათ, სხვა განვითარების, სხვა მიმართულებაში ინვესტირდეს. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, პარტნიორი გეყოლებათ ამ მიმართულებით და ალბათ უკვე ყავთ, ხო? ეტაპზე დავძენდი, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქი, დირსის ქალაქის თავაზობს არამხოლოდ სამუშაო სივრცეს, არამედ სრულიად გარემოს. გარემოს, რომელიც აგავსებს ინსპირაციით და შთაგონების წყაროა. ეს ნამდვილად საკუთარ თავზეც მაქვს გამოცდილი. შესვენების დროს შეგიძლია, რომ გაისეინო ან ღია კაფის სივრცით ისარგებლო და იქ იმუშაო. ნამდვილად სიმართლე გითხრათ, ველოსიპედით შესვენების დროს ნამდვილად არ ვარჯიშობ ხოლმე, მაგრამ ამის საშუალებაც აქვს ჩვენ სტარტაპერებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ მაცხოვრებლების გარდა, ვინც საქმიან დროს ჩვენთან გაატარებს. ანუ ეს არის ადგილი, სადაც შეიძლება ლანჩი, პიკნიკად აქციო და ეს ნამდვილად ასეა, გვჭირდება სიმწვანე, გვჭირდება ბუნებასთან სიახლოვე და ვფიქრობ, რომ ამ დროს ადამიანი მეტად ნაყოფიერი, მეტად პროდუქტიულია და გამორჩეული გარემო. ძალიან კარგი. კეთი, სხვათა შორის სწორედ აი ამას ამტკიცებს უამრავი საერთაშორისო კვლევა, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ტრადიციული საოფისე სივრცეები კარგავს თავის აქტუალობას და დამსაქმებლები ცდილობენ, რომ შექმნან თავის თანამშრომლებისთვის მრავალფეროვანი გარემო, რომელიც მოიცავს თანაზიარ სივრცეებს, სოციალური კომუნიკაციისთვის, სივრცეებს, გარე გამწვანებულ სივრცეებს, ასე რომ ვფიქრობ, რომ ტენდენციების გათვალისწინებით, ბუნებრივია მსგავსი ტენდენციების გათვალისწინებით, ის რომ საოფისე სივრცეები კარგავს აქტუალობას, სწორედ ამიტომ დირსი გამოდის ინიციატივით და მომხმარებელს თავაზობს 6 ახალ პროდუქტს. ეს არის სამუშაო სივრცეები, ეგრეთ წოდებული co-working space-ები, სამუშაო საზიარო სივრცეები, რომელიც ესე გადავთარგმნეთ, ასევე არის office with desk, ანუ აბსოლუტურად აღჭურვილი, საკონფერენციო შეხვედრების ოთახები და ასევე სახელოვნებო მეწარმეებისთვის სახელოვნებო სივრცეები, საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს ჩვენთან სწორედ ამ მიმართულებას, art space-ებს, ანუ სახელოვნებისთვის და სწორედ ერთ-ერთი სტარტაპერის დღეს მინდა რომ მისი ნამუშევარი გადმოგცეთ სამახსოვროდ და საჩუქრად, ერთ-ერთი სტარტაპერი ქალბატონი ფატი, რომელიც 13 წელია საჯარო სამსახურის თანამშრომელი გახდა, გადაწყვიტა რომ დაიწყოს თავის ბიზნესი და ხელნაკეთ სამკაულებს ამზადებს. ჩვენ მას ძალიან გულშემატკივრობთ, მინდა რომ სიმბოლურად ეს გადმოგცეთ საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა. და მას უსურვოთ, ის უკვე საკმაოდ წარმატებებს აღწევს, თბილისის მოდის კვირეულზეც კი მიიღო მონაწილეობა და ჩვენ სტარტაპერებს ძალიან გულშემატკივრობთ სამუშაო სივრცის გარდა ჩვენს გულთბილ გულშემატკივრობას, მხარდაჭერას კვლავ გავაგრძელებთ. მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის. ანუ ეს ყველაფერი ეწყობა თქვენთან. არის მრავალპროფილური, ასე ვთქვათ, სამუშაო სივრცეები, სადაც ყველა პროფესიის ადამიანს და პროფილის ბიზნეს შეუძლია აწარმოოს თავისი საქმიანობა. კეთი, როგორია დატვირთულობა, ანუ დღესდღეობით, როგორც ახსენეთ, გამოხმაურება საკმაოდ მაღალი იყო და ბევრი, ასე ვთქვათ, სტარტაპერი მეწარმე დაინტერესდა თქვენთან თანამშრომლობით. დღეს როგორი მოცემულობაა და ვთქვათ, როგორ დაიტვირთება უახლოეს 2-3 თვეში. დიახ, ან ჩვენთან მობრძანდებიან, ვარჩევთ მათთვის სივრცეებს, მათი კრიტერიუმების გათვალისწინებით. სწორედ გამოფენაზე გვქონდა კითხვა, რიც წაღებული, სადაც გვაინტერესებდა მათი მოთხოვნები, რომ რაც შეიძლება რეალურ
მშენებლობასთან ფეხდაფეხ ყოფილიყო ეს ჩვენი შეთავაზება. გვაინტერესებდა რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული, როგორი გეგმები აქვთ, როგორი სამუშაო გრაფიკი აქვთ, ასე შემდეგ. უამრავი, ხო, რა უპირატესობას ანიჭებენ სამუშაო გარემოს შერჩევისას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და სწორედ აი ამ კრიტერიუმების მიხედვით ჩვენს ქალაქში მათ ურჩევთ მათ ადგილებს და სხვათა შორის ძალიან გვიხარია რომ ერთ-ერთი სტარტაპერი მობრძანდა ჩვენთან გვითხრა რომ არა დირსის შეთავაზება ალბათ მისი იდეა ჯერჯერობით ისევ იდეად დარჩებოდა და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი мотиваციაა და ასე ვთქვათ შემართებით შეგიძლიათ გააგრძელოთ ეს მიმართულება თან იმ ფონზე რომ თქვენ აცხადებთ და საქმითაც ადასტურებთ იმას რომ დირსი არ არის მხოლოდ საცხოვრებელი კომპლექსი არამედ ის არის უფრო მეტი. დიახ, სწორედ ამის ქვეშ ერთიანდება რომ დირსი არ არის მხოლოდ საცხოვრებელი ადგილი, დირსი უფრო მეტია და დირსი არის ადგილი წარმატებული სტარტისთვის. ძალიან კარგი, მიხარია რომ ბიზნესი, მსხვილი ბიზნესი ეხმარება დამწყებ ბიზნესს. რაც შეეხება დირსის ძირითად მიმართულების განვითარებას, ამაზეც მოკლედ რომ გითხრა კეთი, რა ეტაპზეა დირსის განვითარება, როდის იგეგმება შემდგომი ფაზების დაწყება და როდის მოგვაწოდით, ასე ვთქვათ, აი ამ ინფორმაციას და პრეზენტაციები როდის ჩატარდება ახალი ფაზაზე ვართ. ახლა საბოლოო დეტალები ზუსტდება უკვე ჩვენი რამდენიმე ეტაპიანი მშენებლობის და ინვესტიციის რამდენიმე ეტაპის შესახებ. წლის ბოლოსთვის ვფიქრობ მომხმარებელს ექნება სრული ინფორმაცია უკვე 5-ვე ეტაპის შესახებ და ინვესტიცია მოგეხსენებათ 1.5 მილიარდს გადააჭარბებს. მეორე ეტაპისთვის ვემზადებით, რომელიც არაერთხელ დავაანონსეთ თქვენი ეთერის საშუალებით. ეს არის 8 ჰექტარი ბულვარისა და პარკის მშენებლობა და ასევე ნოემბრის თვე გვექნება ძალიან აქტიური ახალ რეალობასთან მორგებული შეთავაზებით მივმართავთ მომხმარებლებს გაყიდვების კუთხით, ვისაც პირველი ეტაპის ბინების შეძენა სურს და ის შეუძლიათ რომ მოასწრონ ამის გაკეთება და ნოემბერში კვლავ აქტიური შეთავაზებებით დაგიბრუნდებით. ძალიან კარგი, თქვენი შეთავაზებები იქნება მრავალფეროვანი, სხვადასხვა ასე ვთქვათ სეგმენტზე ჩვენს ინსპირაციულ გარემოში დაბადებით და კიდევ ერთხელ დაადასტურებთ იმას, რომ დირსი უფრო მეტია ვიდრე ასე ვთქვათ საცხოვრებელი კომპლექსი. კეთი, ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის გამორჩეულად საინტერესო რესპონდენტობისთვის და სტუმრობისთვის. წარმატებას ვუსურვებ დირს ჯორჯიას და მრავალ ასე ვთქვათ მსხვილ ინვესტორს ქვეყანას, რათა კიდევ უფრო მოწინავე პოზიციები დავიკავოთ ბიზნესის რეიტინგში მომავალ წლებში. დიდი მადლობა. მადლობა ლიკას და კეთის სამარაჩვეულებრივი ამბის გაზიარებისათვის. დარწმუნებულია რომ მათ შორის დირსის კომპლექსში იმ სტარტაპებსაც გავიცნობთ, რომლებიც იქ დაიმკვიდრებენ ბინას და მათ შესახებ ძალიან ბევრ წარმატებულ ისტორიას გაუზიარებთ ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემების ეთერში და არა მხოლოდ ვებგვერდზე ძალიან საინტერესო ამბებს მოგითხრობთ. მადლობა მათ კიდევ ერთხელ ამ არაჩვეულებრივი შეთავაზებისათვის სტარტაპებისათვის და ჩვენთვის რომ გვაქვს ასეთი კარგი ამბების მაყურებლისთვის გაზიარების უფლება და შესაძლებლობა. დღეს კი ამ ამბით ვასრულებთ საქმიან დილას. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს, თუმცა იქამდე აუცილებლად უნდა უყუროთ TV Pirveli. დღის ამბები დაიწყება რამდენიმე წუთში, ქალების ნარატივი და საქმის კურსი. ყველა ბიზნეს და ეკონომიკის სიახლის შესახებ, რა თქმა უნდა, დღის განმავლობაში ჩაგაყენებთ საქმის კურსში, ასევე BMG-ის ვებგვერდის დახმარებითაც და ბედნიერ დღეს გისურვებთ.